დაბანს 22 საათზე თელი სამყარო იძინებს, მაგრამ არ ძინავთ მათ მაფიოზებს. მოგესალმებით ძვირფასა მეგობრებო, მე ვარ G2G და ეს არის ქართული YouTube-ის მაფიის 23 ნაწილი. როგორ ბრძანდებით მეგობრებო, უკვე ეთერში ვართ, მაგრამ ჩემი ხმა კი ბატონო ისმის კარგად. აბა, როგორ ხართ? როგორ გაიარა ერთმა პირამ? გამარჯობა. Hello. ბატონო წამყვან. ხო, მე რაღაცეები ვიჩალიჩე და თუ გამომივიდა, არ ვიცი. აბა. ასე რომ შევამოწმებ მე ხავე სტრიმს, ყველაფერი კარგად არის თუ არა და დავიწყოთ ბარემ მალევე თამაში. მოდი პირველს მოусმინოთ, გიორგი, როგორ ბრძანდები? მოგვიყევი რაღაცეები? რა ვიცი, რა შვევი? ვიცი რა, ძოლით რეჟიმში ვარ, მე მაყატია. მიესალმე ხალხს. არა მიშავს, რა ვიცი, თავად როგორ გიკითხოთ. კარგად. მაგარ განწყობაზე. თემო, რა შვევი? აა, მაინკრაფტში რა შვევი? მაინკრაფტში. შეზგარში რო ჩავწერე დღეს ვიდეო, აი ამ რაღაცების დამსახურება რა. კარგად მიდის ყველაფერი, მაგრამ დამღლელია. ძალიან კაი, ძალიან კარგი, სასიამოვნოდ დამღლელია იმედია. ვიტალი, ხარ მზად? ბევრი შორტ ვიდეო გააკეთე. არა, იმიტომ რომ ორი დღე არ მიძინე. მაგარი წუთში ვარც. ეს წვირა გაქცე. კაი, ერთი წამი. მაგარი მეცი. ბექა რა შვევი? ვითელო. ვითელი დაუწერები. ხორბლის წვენს სვავდა წეღან შევამჩნი. ხორბლის წვენს არა, ზაფხული მოვიდა, ძმაო, გამარჯობა. ზეთ სვავ ბიჭო? ვერდი. კაი. ვითელია ძმაო. დასლამარაკ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ესე იგი, მეგობრებო, დღეს ახალი წევრებიც ყავს, N1-ი დარწმუნებული ვარ, ბევრმა იცით, მაგრამ ვინც არ იცით, აღწერაში ჩადით და გამოიწერეთ მათი არხი და დღეს ამ სტრიმზე გვეყოლება ორი მათგანი, რა თქმა უნდა, და მივესალმები ზურას და სანამ ის გვეტყვის რაღაცებს, მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ვიყავით ნორიოში, ჯენგომ გადაიღო ძალიან მაგარი ვლოგი, დღეს სამწუხაროდ არ არის ჩვენთან ერთად, შემდეგ შაბათს იმედია იქნება და გადადით ასევე ჯენგოსთან უყურეთ იმ ვლოგს, ბევრმა დადო ზოგადად ის ვლოგი და მინდა გითხრათ, რომ ზურა და გოგა იყვნენ იქ და ვითამაშეთ ლაივში მაფიოზობანა და რამაც ძალიან მაგრად გაასწორა და დღეს დარწმუნებული ვარ მაგარი თამაში გვექნება. როგორ ბრძანდები ზურა? იმ თამაშამდე თუ გითამაშია სხვა დროს მაფიოზობანა, ასე თქვა. არა, სხვათა შორის ეხლა ვთამაშობ მეორე და ყველა სახეს წავლობ, რომ ერთი რაღაც არ გამომიპაროს არავინ. აი, ხო თქვი. ძალიან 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 სახეს ისწავლე, მე მასწავლე მეც რა, რავი, გასწავლე მახსოვს უყურე ჩემს სიფათს, მე თვითონ ვერ დამემოყანებია. ძაა კარგი. გოგა, როგორ ბრძანდები? მოგესალმებით პირველში მოთამაშეებს, მაყურებლებს, დიდი პატივია ჩემთვის. აკოფნა და გიჟივით ხოძევა რა, კაროჩი. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მოთამაშეებს. ძალიან კარგი, მიხარია. სიფრიფანა, ყველაზე სიფრიფანა ადამიანი მსოფლიოში. როგორ ბრძანდებით? ერთადერთი და განმეორებელი. ხარ მოგების ხასიათზე? მოგების. წაგება და მოგება რამ გაყო? ძმები არიან, ხო? ძალიან კარგი. რატი? რაღაცა სასხავ მე მგონი გვერდზე, არ ვიცი. ბიჭო, არა. ეხლა სცენარი ყავს გოგო. მარი ყავს. აშეიკერებს ესე. გათიშავს უცებ და აშეიკერებს. აუ, სხვათა შორის ჩემოძმაო გილოცავ ბოლო ვიდეო, ძალიან ბომბა რაღაცა იყო და აი არ ვიცი. სააღო, სააღო. დაჟე. მოვა აქ, მოვა. კონის ნებართვით დავრეფრეშდები, რაღაც გამიჭედა საიტმა. არა ღმერთო. ბიჭო, საიტმა გაგიჭედა კი არა. ჩემთან არის მარტო თუ ლაში? გელაშვილი სკროლოს, გელაშვილი. გამოდი გიცანთ ლაში. ვაიცა რა? გაიკენა შენი ფოტო. აა, ანუ მარტო მე არ ხედავ. ვაიცა, მაინტერესებს და ყოველთვის არ ვიცი და. ვაიცა, შენ მაგით ვარ რეფრეშებ?
მე უყურებ და მეთქი what the fuck. ხო რა შუმათ ვიყავ. დავუტავ ამას. მაგის გამო პირადი გადაფრენებას დემო. Просто რაღაცა ვერ გაითვალისწინა რა. ხედი არის სხვა, ხო? ბიჭო, პირიქით უნდა ყოფილი. ხო, ბაზარია. ლაშა, ჩემთან სწორი. ლაშა, გამოდი, გიცანით. არა და აკრო დავაყენი რა, ესაკუთრება. მაჩვენა პირიქით და მე შევცვალე. უარღადა. არა, ჩემთან სწორად ჩემთან. როგორ ბძანდები, ლაშა? მე კიდე ორი. ლაშა დამანდე. წარმატებები ახლა, წარმატებები რა. ბიჭო, ნუბიკეთებ ესეთ რამეებს. კაველოს. ეხლა მე მოვა, ბაჭო. გაკიჩდება შუა თამაშის დროს უკვე. კარგი. პატო, როგორ ახარ? თამაშის ხაციაზე. როგორ ბრძანდები? რაღაც მე მგონი სიახლეები გაქვს და აიცი გაშხერებ თუ არა. მივესალმები, მაყურებელს მოგესალმებით. ყველას მეგობრებო, დღეს დავასრულეთ სახეზე მეტყობა ბენზო ფისტოს კლიპის გადაღება ამოდენიმე დღეში. არ დამასპოილერო ეხლა. რამოდენიმე დღეში დაიდება არხზე ჩემთან და შეგიძლიათ პრაივით ისიამოვნოთ და მოусვინოთ მაგარ ტრეკს რა. ოი, ბიჭო, ბიჭო, ის ხანჯრიდან ხდება, ბიჭო. ბაჭო, დაბრუნდი არქენ. ბატო, აი როგორც კი დაიწყე ლაპარაკი, ეგრევე გარბის ხო ხთვედა და თან გვერდი გერვის ხე. ბაზარია. არ ვიცი. ესე იგი, მეგობრებო, წინა თუ არ ვწდები წინა სტრიმის MVP გახდა ბაჩო, მიულოცოთ ბაჩოს და როგორ ბრძანდები? ერთ-ერთი ემოციური და აი ცეცხლსრო ანთებს ისეთი მოთამაშე არის და აუცილებლად უნდა იყოს live event-ზე ჩემი აზრით და ხალხმაც აუცილებლად ასე გააკეთა და დაუჭირა მხარი. როგორ ბრძანდები ბაჩო? ხარ თუ არა დღეს კოდზე? სალამი ყველას, მოგესალმებით მაყურებლებს, მოთამაშეებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხატო ჩემს გულშემატკივრებსაც, რომლებმაც მომწეს, რომლებმაც არ მომწეს იმათაც, არა მნიშვნელობა. უბრალოდ ხახო ეს ემოცია მოდის აი ნებისმიერი თამაშის იმისგან რა, მუღამისგან რა, აი გიტრევს. თლიანად იქხარ და რაღაც ემოციებს შენ თვითონ გამახატავ. ეს არავის არ დაიჯერს, ეს არავინ რო ვინმე შეურაცხყოფას ვაყენებთ აქ ერთმანეთს. არა, ეს არის ჩაოლებრივი თამაშის მომენტი, როცა ვინმე მეგობრები ერთმანეთს რაღაცაში ვეჯიბრები. აბა ტყოტყო. როკერში. ტყოტყო, დადებულია. ამიტომ დალაიქეთ, გამოიწეროთ ამ ახალი ჩვენი მეგობრების არხით აუცილებლად, მეგობრებო, ჩვენთან არიან ახალი თორე ისე. კი, კარგად არიან მოხოდილები, აუცილებლად გამოიწეროთ არხი, დალაიქეთ. ძალიან დიდი მადლობა ბაჩო. იმზე ფეს ლაიქზე უნდა ავიდეთ, რა დღეს რეკორდი მაინც უნდა მოხსნათ. ძალიან დიდი მადლობა ბაჩო. აუცილებლად მეგობრებო, მოგიწოდებთ რომ გამოიწეროთ ამ ადამიანების არხები, რომლების ლინკებიც არის აღწერაში და რა თქმა უნდა მოხოდოთ ლაიქები. ეს ჩვენთვის არის ძალიან დიდი სტიმული და რა თქმა უნდა ჩვენ ამ ყველაფერს თქვენთვის ვაკეთებთ, ასე რომ უბრალოდ წყვიტეთ ლაიქს. წავედით. დავიძინოთ. რა სიტყვით? მოიცა აქ აქ ზოგიერთებს ისე ეძინებათ რომ შეიძლება ვეღარ გაიღვიძონ და მაგის მეშენია. აა ეხა შეხედეთ, ესე იგი ეხა შეხედეთ ვინ რომელი რიცხვი ხართ რა, 1-დან 11-ის ჩათვლით. მოიც ჯერ პატო ლაპარაკობს ხა. აა თუფაკი ურეკავს კლიპთან დაკავშირებით. ო რა თუფაკი ურეკავს ჩემი რა. თუფაკმა არ დაურეკოს. არა ხო. აფხებში ფთხილად იყავით, მაო. გიორგი, სხვა ვერაფერი ნახე, მისაფარებელი ვარდოსანიძე. ეგ ფანქარია გეფარებინა. კაი, ოკეი. ვიძინებცო? რავი, დავიძინოთ რა. აიცა ჯერ არ გინდა, თორე ჩემი არ იყოს, მე წინა სტრიმი რო იყო, ჩაგეძინებათ მათლა ვიღაცას და. რა ხელა? ექიმა გაიყვიძოს, ექიმა. ერთი წამი ეს ოქტოპუსი არის მოსული? ყველა სტრიმზე ან სათამაშო, ან ვიღაცა ვიღაცის მოხარშვას აპირებს, ან ვიღაცა სურათსაც. ოქტოპუსი წვეჭია, ძმაო. ოქტოპუსი დღეს არ არის, მაგრამ მაინც აქ არის. რაღაც ლოგო უნდა ავიღო, ისეთი რასაც ყველა იყენებს ხოლმე. და ბრენდი გავხდა. ერთი წამი, გოგა, გადაგიხადეს? ბაშო, ლუკამ გადაიხადა? გადახტილია? კარგი. ბატო, ერთი წამი კითხვა მაქვს რა. რაღაცა გიწინას არ მეყველეს. რაღაცა კითხვა მაქვს რა. თუფაკმა დაგირეკა? ახალ კლიპსა. ახალ კლიპსა. წავედით. ო, ძალიან მაინტერესებს სხვათა შორის. ჩაუჯდები აუცილებლად პრემიერას, როგორც კი იქნება. პრემიერა არა, პირდაპირ დაიდება იმენა. ძალიან კარგი. პრემიერა ზათხართ. დავიწყო. ყველაფერი აა სტრიმზე. ბატო, 4 შაბათი ან 5 შაბათი. ჩვენი
დავიწყოთ, რა ვიცი. ესე იგი, ვთამაშობ ძალიან მარტივად. პატიოსანი მოქალაქეები ეთამაშებიან მაფიოზებს, მაგრამ აქვე არის მესამე ფრაქციაც, ასე ვთქვათ, მესამე მხარე, სერიუმ კლელის წარმომადგენლობით, რომელიც გამოიყურება აი ასე. ის მეორე ღამიდან იღვიძებს, ანუ წამყვანი აღვიძებს მეორე ღამიდან და მთელი თამაშის განმავლობაში ისვრის მხოლოდ ორჯერ. ამ ორჯერ როდის გაისვრის, თავისი გადასაწყვეტია და ასევე ის იგებს მხოლოდ მაშინ, როდესაც ბოლოს ერთი ერთზე მთავრდება, დარჩება. წავედით, მე მგონი ძალიან მარტივი არის, კიდე თუ გიგაჩნდით. მე რო ვიკითხო, უჭველი მეტყვიან რომ აბა გამოუშ. დღეს ვინები ითამაშობენ, ანუ რა ის. ესე იგი, ჩვეულებრივად პატიოსნები და მაფიოზები, მაფიოზებს ყავთ დონი, რომელიც დეტექტივის გადამოწმების შემდეგ არ მოწმდება და ის ვლინდება პატიოსან მოქალაქეთ. შესაბამისად, დეტექტივმა უეჭველში არის ის, ვინ არის პატიოსანი. თუ მე ვუთხარი, რომ მაგალითად ეს არის პატიოსანი, იმან უეჭველში არის ის, მაგრამ ორი ადამიანი თუ გადაამოწმა და ორივე არის პატიოსანი, ესე იგი, იქიდან ერთ-ერთი უეჭველი პატიოსანი არის რა. ასევე არიან თამაში დეტექტივთან ერთად ექიმი. ოხოხო. მუკბანგი ქვია მაგას, რატი? ეხლა რასაც აკეთებ. რა მუკბანგი დამი არა, აი რა. ექიმი, დეტექტივი, გოდფაზერი, ანუ დონი, მაფიოზები, დონლაშასადარი. So, წავედით, ზათხართ. დავი. ერთიანოთ ხო ჩვენთან ხარ, ხო არ დაგეძინა? კარგი. So, ზათხა შერიფი იყო, მე მგონი, შერიფია მგონი. So, ღამე მაჩვენებთ აი ასე. მოდი ერთი წამი ყველამ გაიგვიძეთ. მაგალითად, მაფიოზები რო გაიგვიძებთ აი 10, ეს არის 11 რა. აი 10. სამივე მაფიოზმა უნდა მაჩვენოს ერთი და იგივე. ოკეი? რა 11 თქვი რა, გინდა ჩემ. სიტყვაზე ვთქვი, ყველაზე რთული ეს არის საჩვენებლად. 10 პირდაპირ ეს არის, 5 ეს არის, 4 ეს. 13 გეთქვი. 13 ანუ ერთიანი შვენება 100-ია ჩვენი და 100-ია ეს. არ დაკლიბავე და. წავედით. არ დაკლიბავონია სტრაიკია მართით ისე. წავედით. ყველას წინავს, მეგობრებო. ვიტალის განსაკუთრებით. კაი. მე შევამოწმე, ყველას დამიუთებული აქვს თუ არა, დავამიუთე. So. იგვიძებს პირველი. მიიღო როლი. იგვიძებს მეორე. მიიღო როლი. იგვიძებს მესამე. მიიღო როლი. იგვიძებს მეოთხე. მიიღო როლი. იგვიძებს მეხუთე. მიიღო როლი. იგვიძებს მეექვსე. მიიღო როლი. იგვიძებს მეშვიდე. მიიღო როლი. იგვიძებს მერვე. მიიღო როლი. იგვიძებს მეცხრე. მიიღო როლი. იგვიძებს მეათე. მიიღო როლი. იგვიძებს მე-11. მიიღო როლი. მხოლოდ გაიგვიძონ მაფიოზებმა. მაფიოზები იცნობენ ერთმანეთს. დონმა დაიქნიოს ხელი. So. იგვიძებს ექიმი. მადლობა. იგვიძებს დეტექტივი.
იგვიძებს დეტექტივი. დეტექტივმა გაიგვიძოს. So, დაიუძინოს. იგვიძებს დონმა უკვე გაიგვიძავს. So, ყველაფერი გასაგებია. ყველამ გაიგვიძოს, მეგობრებო. მოდი ახლა პირველმა გახსნას, ასე ვთქვათ, საუბარი. რაიმე ისტორიას თუ გეტყვის, კარგი იქნება, რამე მოგვიყვეს, როგორ ბრძანდება. ხალხი ისტორია უნდა მოყვე, ო. ნუ რა, ვიტალი გამოიძინა. ვიტალ გაიღვიძე. ვიტალ გაიღვიძე შვილო, სკოლაში ეშქარა. ათი ჯამე შქარა. ისტორია? დავაი, აუ მაგარი ისტორიას მოგიყვებით, ჩემ დას დაემართა, რა. ხომ აქ პატარა დრო, ცოტა დრო. კი ბატონო. არჩი ჩემ დას დაემართა რამდენიმე წლისი რა. ვიყავით გასული სადღაც სურამში ლაშქრობაზე და ტყეში წავიდა სასეირნო, ჩემზე 2 წლით უფროსი არის რა, სოკო უნდა მოკრიფო თუ რაღაცაა და დაინახა რომ ის იყო რა, დათვის ბელი იყო და ღმუოდა რა ეს დათვის ბელი. დღეს ვიხსენებდი და ეხა იმიტომ გამახსენდა ეს ისტორია. ღმუოდა ეს დათვის ბელი, ფეხში ქონდა რაღაცა გათხრილი რა, ჯოხი თუ რაღაცა. მივიდა ჩემი და ეს ჯოხი ამოაცალა, ეს დათვი გაცუნცულდა რა, გაიქცა რა. ანუ შარშან ვიყავით, სანამ ეს კორონები იქნებოდა ცირკში წასული რა. ოდა გაგადავთ ბიჭო, დათვების წარმოდგენა იყო რა. დათვების წარმოდგენა იყო და ესე ვზივართ რა მე და აქეთ ჩემი დაზის რა და უცებ ბიჭო ეს დათვები რაღაც ველოსიპედებით მოძრაობენ რაღაც და ერთი დათვი უყურებს ჩემ დას რა. კაპონჩი უყურებ თუ რაღაც და ბიჭო წამოტანტალდა რა ესე ჩემი დისკი რა ესე მოვიდა და ну ხალხი დაპანიკდა იქ რაღაცა ეს მათრახი ტიპიც ახლოს მოვიდა თუ რაღაც და ეს დათვი მოვიდა ბიჭო ესე ჩემ დასთან და თავი არ მოაჭამა ბიჭო სხვა დათვი იყო თუ მეაზე ხარ ჩემ ვაფშე სხვა დათვი იყო ეს მოვატო ჩაივარ პატიოსანია კარგი რა ვიცი ესეთი აზე ხარ ესეთი საშინელი ისტორია ჯერ არ მაქვს მოსმენი ორიანო გისმენთ კომენტარი ამაზე გმიდი და გააკეთე ხო. Good luck. აი ესე დაარბავს რა ვიცი ძმები. მოკლედ რა ვიცი დონ ლაშასგან გადაგედო ეს ძალიან ჩასაფიქრებლები და რაღაცები არ ვიცი, მაგრამ არა თავიდან რეალურად მეგონა რომ უბრალოდ აუსმენდი და მეთქი ანუ ოკეი, დათვი რაღაცა და მე ცოტა დავეჭვი და ბოლოს ვაფშე თავმა მეთქი ფაქ შე. რა ვიცი რა ვთქვა ახლა პოზიტიური იყო კი დაწყება მაგრამ ბოლო იყო აი ხო და ბოლო სენსიტიური იყო ცოტა ხო ცოტა ისეთ თემა არის ანუ სხვა ამბავი როგორ არ მოაფიქრდა თუ ეძინა არ ვიცი ნახოთ მოკლედ მე რაც შეეხება მე პატეოსანი მოქალაქის როლი მომეცა და მიხარია იმ პონჩი რომ არ ჩავაჯვაო როგორ წინაზე ეტა ჩემი სიკვდილი. ხოლა. არა. თქვენ დრო ამოწურულია ორიანო, საკმაოდ კარგად ისაუბრეთ. მესამეს უსმენ. მოგესალმებით. ვიტალ, ერთი წაბი, როგორ გეძინა? საშილად. იმიტომ გამაღვიცეთ. ხო, რას ვამბობდი? მოგესალმებით პირველ რიგში, მე ვარ პატიოსანი მოქალაქე. წინა სტრიმზე ვთქვი რომ ამიერი დავაპირებდი სერიოზულ თამაშს და დღესაც იგივე შემართებით ვარ მოსული, მით უმეტეს რომ 2 დღე არ მიძინია და 48 საათია ლოგინი და ბალიში არ მინახავს, ამიტომ საშილად მეძინება და საშილად სერიოზული ვარ. რა შეეხება გიორგი ვარდოსანიძეს, ეს შუტ გამოსმენილი მაქვს მე მგონი თავისივე ვიდეოში და ცოტა საწყენია რომ ენერგია დაჟმოტა რომ სხვა რაღაც მოიფიქრებინა და გაგვიმეორა. ხო. კიო დაამიუთე? მე დამიუთე. ხო და თემოს რაც შეეხება, თემოა რა და მე ვარ პატიოსანი მოქალაქე. წარმატებას უსურვებ ყველას და მეძინება კიდე. ბატონო, 4-იანს უსმენთ? და საინტერესო გამოსვლა იყო, პირველს გამოსვლა მომეწონა, ნუ იდეაში ისტორია მოყვა, მეორე და მესამემა ძალიან დამაჯერებლად ისაუბროს, ასე რომ ჩემ მე მაგალითად გუნჩი ავიყვან სამივე ადამიანს და რა თქმა უნდა დავაკვირდები, მაგრამ ჯერჯერობით ჩემი გუნდი იქნება 1 2 3 4. მადლობა.
ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო. 5-იანს უსმენთ. Gameforia-ს იდეას მიყვებოდი. 4-ვე საინტერესო თისაუბრა და არც თუ ისე დამაეჭობლათ და რაღაცა 4-ვეს ალბათ მეც ავიყვან რა გუნჩი. მოკლედ. ძალიან დიდი მადლობა. არც ერთი არ გეეჭვებათ? კარგით. 6-იანს უსმენთ. კაროჩე, სიტუაცია ახლა. საერთოდ ვერსიის ლაპარაკი ვერ გავიგე ვერაფერი, რა ისაუბრეს. Gameforia ცოტა დამაჯერებად ისაუბრა და აუ ძალიან რაღაც ანუ პატიოსთან ისაუბრა, ასე ვთქვათ. და Gameforia-ს ავიყვანოთ ნომერს გუნჩი და მე მეგობრებო რა თქმა უნდა პატიოსანი ვარ და ანუ ძალიან მარტივი იქნება ჩემთვის ყველაფერი. ოკეი, მადლობა. სიფრიფანა. აუზე მეგონა რომ თავისით ამეხსნებოდა მიუთი, მაგრამ ეს არ მოხდა. ო, ერთმა ნომერმა რომ ილაპარაკა, რა ვიცი, ესეთი ისტორია მოყვა რომ მე ვერას ვერ გავიგე პატიოსანი მოქალაქეა თუ რა არის, სანამ თუ ღამეში თვითონ თავი არ მოაჭამის. და ორი ნომერი და სამი ნომერი, რავი, მე მგონია რომ პატიოსნები არიან, რა ვიცი, კარგად ილაპარაკეს და შეიძლება პატიოსნები იყოს. და კიდე რა ვერ გავიგეთ, იცი, ის ვერ გავიგე 6 ნომერს, ეს ძალიან რატომ მოეწონა მარტო 4 ნომრის ლაპარაკი და არა 1 2 3 5-ის. იმიტომ რომ 4 ნომერმა ჯერ ერთი ცოტა ილაპარაკა, ძალიან მომეწონა 4 ნომრის გამოსვლა და ამიტომ მარტო 4-ით ვითამაშებოდა. 4 ნომერმა ჯერ ერთი ცოტა ილაპარაკა და მე მარტო ის თქვა რომ 3-ვე მომეწონაო და ყველასთან ვითამაშებოდა. ისეთი რა თქვა რომ ყველაზე მეტად მარტო 4-იანი მოგეწონა და სხვები არა. ამიტომ ჩემთვის ყველაზე საეჭვო არის ბატონი 6-იანი. მადლობა. რატი შეგიძლია რომ OBS-ში დაიყენო ის MVP-ს გრაფა ხალხმა? არ მოს. გამოგიგზავნე ახლა Discord-ში და თუ შეგიძლია მერე დაიყენე, ჯერ უკუნ გვესაუბრე. ხო, მოკლედ, ვარდოსანიძესთან ერთად არ მითამაშია ნაღდა და თამაში არ მაქვს და ნახე სამწუხაროდ, ამიტომ არ ვიცი და ჯერ მაინც ცოტა საერთოდ უყურებ, მაგრამ რატო არ ვიცი, ანუ ალბათ იმიტომ რომ რაღაცა ისეთი ისტორია მოყვა, რაც ჩემი აზრით პროსტა რაღაცა რო არ ჩაჯდა ჩემში კარგად რა მოკლედ რა დანარჩენი თემო არის მართალი არის ვიტალი ძალიან ჩუმი არის და ძალიან ეს შეიძლება მართლა ეძინება და აი 6-იანზე ვიტყვი რომ მეც მეეჭება რა იმიტომ რომ აი მართლა საეჭოთ აიყანა ყვითელი ნომერი იმიტომ რომ რეალურად ყველა მერტი და იგივე რაღაცა თქვა და მაინც და მაინც 4-იანი აიყანა და ამიტომ დავაკვირდებია რა ხდება, მეც გამაცინე. ქუევი ჯახედე, რა ხდება? იქ დაკეთდა. ორი პატო ყოს. აა, ფიჩო მე დისკორდზე მოკეცილი და ლაშა დაუდი. ლაშა. გისმენ, გისმენ. გაჩერდი ლაშა. რატი ყვითელი ნომერი აიყვანა მე, ოთხს აღარ მეძახეს. რა მაგრად ერთობა, ბიჭო იმე. აი, кай ხუმების კაშე. ვიცი, მომენატრა პირველი რო ვიყო რა, რო რაღაც მომეყოლა, მაგრამ მე ვიტყვი, რომ World Science-ზე მშვენიერი პირველი ნომერია და ძალიან პოზიტიურად დაიწყო მივხრათ იმისა, რომ ამბავი დასწოდა ვიღაც თავის მოჭმით რა. მე ესე ვიტყოდი, რომ მე მომეწონა ერთიანი მივხვდავდი იმისა, რომ არავინ არ შეუფასებია მაინც პოზიტიურად გახსნა. თემურ გვარაძეს ავიყვან გუნჩი და რუიანს ავიყვან გუნჩი. დანარჩენმა ძალიან ესე 4-იან მარატო აიყვანა 3-იანი, აი 3-ვე ადამიანი 3-იანი არ მომეწონა. 5-იანმაც რატომღაც Gameforia-ს გზას მიყვა. 6-იანი ცოტა 4-იანი აიყვანა და დანარჩენი პირველი მეორე 3-ია არ აიყვანა, ვისაც ვიცი ხო 4-იანის გუნჩი, ანუ ესენი საეჭო არის რა ჩემთვის. ანუ ყოველ შემთხვევაში პირველი ეტაპი. ჩემი გუნდი არის 1-იანი, 2-იანი, 3-იანი და ჩემს როლს რაც შეეხება, მე ვარ ექიმი პირდაპირ გეტყვით და ამ რაუნდში ალბათ დავიხილავ ჩემ თავს და მე რე პატოს რა, ან პირიქით, ამიტომ მაფიოზებს ვეტყვი, რომ ჯერ ჩვენზე არ გაისროლონ რა. ესე მაქვს გადაწყვეტილი და რავი, წარმატებული. მადლობა. ბაჩოს უსმენთ? ხო, არა ესა. ანუ კაი, ლაშას ბონუს გადავალ. ანუ ეხა დავიწყოთ პირველი და ნუ ისტორია იყო ჩოლებრაც სასაცილო. მეორე ნომერი ყველაზე მეტად მეპატიოსნება, იმიტომ რომ აი ესეთი რაღაცა თქვა რომ მაგის მე გამორიცხულია რომ ვიფიქრო რამე პერსონაჟი კონდეს. მესამე ნომერს ვიტალის არ ვიცი ეძინა,
მეოთხე ნომერმა შეაფასა და ყველა გუნჩი აიყვანა, მიუხედავად იმისა, რომ თავიდან გუნჩი აყვანა ცოტა რთულია, თუ კარგად არ დააკვირდი. მეხუთე ნომერისშიც დარწმუნებული ვარ, რომ პატიოსანია, იმიტომ რომ ისე თქვა რაღაცეები, რომ პირდაპირ ეთქობა, რომ ანუ თამაშთან არ არის მორგებული, იმიტომ რომ არც უთქვია, რომ რამე პატიოსანი ვარ ან რამე როლი მაქვს. ანუ საერთოდ არაფერი უთქვია, პირდაპირ აიყვანა გუნჩი ყველა. ანუ ესე არ ქნა დამიჯერე, თორე ეგ გუნდელები დაგღუპავენ, ვერა ზუსტად ვიღაცა ჩასაფრებული რო იყოს მან. Ну, მეექვსე ნომერი არ ვიცი, პირდაპირ დასკვნა, ჩემი აზრით, ალბათ იმიტომაც, რომ არ ვიცი, ჯერჯერობით თამაშში დაახლები ვარ და პირდაპირ მეოთხე ნომერს ეცა, რომ არის პატიოსანი და რატო თქვა, ვერ მიხვდი, იმიტომ რომ არაფერი ისეთი არ უთქვია ყვითელს. რო პატიოსნად გამოეჩინა თავი, ერთადერთი მე ვისაც ავიყვან უკვე და დარწმუნებული ვარ, ეს არის მეორე და მეხუთე ნომერი, იმიტომ რომ აი იმენა დარწმუნებული ვარ ესეთი სიტყვები თქოს. მესხმე ნომერმა პირდაპირ ექილია ლაშა. ვერ მიხვდი და ვიბენი, ოღონ მართლა სერიოზულად ამბნი ეხა და არ ვიცი. ა ვერაფერს ვერ ვიტყვი ვაფშე. ოკეი, თქვენი დრო ამოიწურა. რატი ის ქენი რა ქვია? ეგ დისკორდში open link-ით გახსენე. ცივიცი ხო, ეგრე გავაკეთე. და მე გადმოწერე და ხო. კი. ბატონს უსმენთ? რომელ ბატონს და კონკრეტულ ხომ იგიო? მოკლე, მეგობრებო. მე გუნში ავიყვან პირდაპირ, ვიტყვი მე 3-ს და მე 7-ს. მე 7-ს, იმიტომ რომ მე 6-ეს ეგრევე გაუმახვილა სწორი არგუმენტით ყურადღება, რატო აიყვანა მარტო მე 4-ი გუნში და არ დააკონკრეტა არც პირველის, მეორეს და მესამე საუბარი რა. პირველ მეორე არ ვიცი, კაროჩი, პირველზე მერაფერს ვერ ვიტყვი რა, იმიტომ რომ არც ისტორია მოყვა, გავიცინეთ, ი ბაზარი არა, მეტი იმას არაფერი არ ქონდა საშუალება რამე მეთქვა რა, იმდენი რა. მეორეში მაინც ცოტა ვერ დავწუნდები, მაგრამ არ გამორიცხო პატიოსანი იყოს. მესამეს ავიყვან გუნჩი და მეშვიდეს ავიყვან გუნჩი რა. დანარჩენებმა დამაკავშირებლად ისაუბრეთ ჩემგან, მაგრამ ჩემი გუნდი იქნება 3 და 7. მადლობა. ყველა მისაუბრეთ, მეგობრებო, თქვენ თითო წუთში. აუცილებლად გთხოვთ მეყურებელო, რომ დალაიქოთ ეს სტრიმი და არხები გამოიწეროთ, აღწერაში ჩადით და შეამოწმეთ და მე მგონი უნდა დაღამდეს, ხო? ხართ მზად? სისხლიანი პირველი ღამე. სიო ხო, დაყენდა ხო? კი ბატონო. ეგ არის. არ მინდა დაძინება. ყველას ძინა, ფასო მეგობრებო. მაგარი ნახატი კი არის. მაგრამ დღეს ამწუხაროდ ოქტოპუსი არ ყავს. არავინ გამოიხედოთ? მოიცა. მიუთი მოხსნათ. ეგ არის, ყველას ხმა გათიშული არის. ყველას ძინავს გარდა მაფიისა. იყვიძებენ მაფიოზები და ირჩევენ საერთო მსხვერპლს. ველოდები საერთო გადაწყვეტილებას. ათი წამი აქვს დარჩენილი. მიღებულია. იღვიძებს მხოლოდ დონი. მხოლოდ დონი იღვიძებს და ეძებს დეტექტივს. იღვიძებს დეტექტივი. დაიძებს მაფიოზებს. მიღებულია. აქ სერიული მკვლელი არ იღვიძებს. იღვიძებს ექიმი.
მიღებულია. ყველამ გაიგვიცეთ. ისეთი რაღაცეები მოხდა ძვირფასო მეგობრებო. რომ მე აღარ ვარ. მოკლულია ნომერი 3. მემშვიდობებით ნომერ 3-ს. ბოლოს იყო ერთ 3-იანი. რეალურად სანამ დამასახელებდი მანამდე ფიქრობდი რა უნდა მეთქვა თუ მომკლავდნენ. მე რა ჩემ თავს უთხარი რომ თლა ეგეთი ვიყლოს არ ვიქნები მეთქი, მაგრამ ნუ მოკლედი. აა ვცდილობდი რომ ვაფშე ძალიან გამიხარდა, დამიდოდა ეხა თამაში, იმიტომ რომ აა როცა არ მეძინება ხოლმე მაგ შემთხვევაში ერთად პოზიტიურად თამაში ხომ რომელიც რაც ზოგიერთის გამაღიზიანებელია და ეხა ჩემმა ბუნებრივი მოდგომარეობა მაიძულა რომ მაქსიმალურად სერიოზულად მეთამაშე. ის რომ მეძინებოდა ეხა და მოგა მქონდა თამაში. მინდა გამაგდეს რა გაეწყობა, რაც უნდა მეთქვა შემდეგ რაუნდში თუ არ გამაგდენენ, მაგ ინფორმაციას მოგაწვით. იმას რომ ციფრი კვანტა ფჯელობას ვეთანხმები ყველანაირად 6 და 4 ნომერზე, იმაზე რომ 4 ნომერმა თითქოს რაღაც ბანდლი ჩაატარა, ყიდვის სამი ადამიანს ერთად ყიდვას წადა, ყველა ერთად გუნდში აიყვანა და საეჭოთ მე 7 ნომერ 6 ნომერმა ხარი დაუჭირა 4 ნომერს, რომელსაც არავით არის განსხვავებული არგუმენტი არ ქონია წინა სამისგან, სამთან შედარებით. შემამისად, ვინაიდან ამ პოზიციაში ამყოფ პატოს, ნაკლებად სავარაუდოა, რომ პირველივე ასეთ არგუმენტზე აყოლოდა პატიოსან მოქალაქეებს, თვითონ ყოფილიყო მაფიოზი. ამიტომ მე მგონია, რომ სიფრიფანა და პატო არიან პატიოსან მოქალაქეები და მე-6 და მე-4 არიან საეჭოები და სავარაუდოდ ერთ გუნდში. აა დიდი მადლობა თბილი დახვედრისთვის. ძალიან დიდი მადლობა შენ ესეთი კარგი ბოლოს სიტყვისთვის. შენ ძალიან ლამაზად დაიღუპე. გთხოვ გადაიხაზო. საერთო ერთი წუთი. საერთო ერთი წუთი. როგორ მოკლეს ნეტა ცივი რამე. ათამაშეთ ეს ბიჭო. ლაშა. აუ მაგარი გადაფასო. წინაზე წვას. ლაშა, ნახერა შემიძლია ლაშა. ნახერა ფოკუსი ვიცი. ბა. გამოდები. ბიჭო, მე იცის გაიტევა მე ხოლმე, აი ამის, მაგრამ პოსა მეშინია მართლა შეკითხავ. ცუდად კარგავ დროს 40 წამიც გამოვიყენოთ მაქსიმალურად. ადრეაზე ფედო დასწრები იქნება, ვერ ვასკვნი ესე ადრე. მართალი ხარ ძისა, ბაჭო, გეთახმებით, მართლა კარგავთ ყველა დროს. არა, ყველა მართლა ყველა კარგავთ. მარ ვიცი, ვიტალის სიტყვები ბოლო რაც დატოვა, განსახილველია. ჩაერთეთ ყველანი ჩაერთეთ რა. აი, განსახილველია 6-4-იანი, მაგის მაგინდა? არა, ერთი წუთი ახარ ვიტალი იყო, ვიტალი უყარა მე გუნჩი და ეხა მე რო დავეყნო ვიტალი ეს სიტყვა კარგი იყო ზოგადად ვიტალისაც რო დავეყნო და მე სიტყვაზე დავასახელო 4-იანი და ვიღაცამ დაასახელოს 6-იანი და მოვისმინოთ მათი გამართლების არგუმენტები ხო შეიძლება საკმარისია დრო ამოიწურა 2-იანის 1 წუთი არის დრო ამოიწურა 2-იანს ხო ანუ ვიტალემ ძალიან ესეთი შევსებულად დატოვა მაგრამ ანუ ციფრიფანას და პატოს მე მგონი ხო ერთნაირი აზრი ქონდა ასე თუ ისე 6-იანთან და 4-იანთან. ხო მაგან მეც დამაეჭვა რა. კიდევ ერთი რაც მაეჭვებს არის ლაშას თამაში, ანუ ძალიან ადრე გამოვიდა ექიმად და გაიხსნა და რა ვიცი, რამდენად ასაჯერებელი არის ახლა ამის ექიმობა, ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ნახოთ რა როგორ იქნება მოვლენები, ხო როგორ განვითარდება რა. ყოველ შემთხვევაში მე ვიტალის ან მესამე ნომერის დანატოვარი სიტყვა მომეწონა და რაღაც პონჩი ვეთანხმები კიდევაც მათემატიკას რომ ანუ 4-იანმა რატო არ გააკეთა ჩვენზე მაგალითად. Ну, кай, პირველზე შეეძლო არ გაეკეთებინა, მაგრამ 2-იანმა და 3-იანმა რაღაც ისე ანუ ილაპარაკეს და რაღაცა და 6-იანმა გააკეთა. კანდიდატურა არ გყავთ დასრულებულია თქვენი დრო? კანდიდატურა? ოკეი. ანუ 4-იანს უსმენთ? აი, მოკლედ მეგობრებო, ახლა მე მინდა გითხრათ ასეთ რაღაცა რა. ის ფაქტორი გაითვალისწინეთ, რომ 6-იანი არის ახალბადე მოთამაში რა და ის რომ ჩემს უცებ რეპლიკაზე ამყვა, მოდით უკაცრავად და ერთ ქვაბში მოვხარშოთ რა. მე განვიხილე 1-იანი, 2-იანი და 3-იანი რა კრიტერიუმებით. 1-იანმა ისტორია მოყვა და პოზიტიური, გუნჩი რო არ ამეყვანა არ შეიძლება, უნდა ავიყვანო გუნჩი, ყველამ უნდა აიყვანოთ 1-იანი გუნჩი. 2-იანმა პროსტა ისე ანუ უნდა აიყვანოთ თემო, ანუ არაფერი ინფორმაციას არ გაძლევს და მაგიტო. აი ახლა მაგალითად რა, რომ მოვისმენ მის ლავრაკს, მე რა გადავწყვეტ, კიდე არის თუ არა ჩემ გუნჩში. ჯერჯერობით ისე ვრჩებით. ვიტალი ხედავთ, რომ პატიოსანი მოქალაქეა და პატიოსანი მოქალაქეა მიყვანია გუნჩში და თემურიც გონია პატიოსანი მოქალაქე.
აი ყიდვას რაც შეეხება, აი ყიდვა რაც გამოჩნდა, რომ აი იმენა ვიღაცა ვიღაცას ყიდულობდა, იყო ბაჩო და მე ვასახელებ იმენა ბაჩოს. და თქვენ თუ გინდა დავასახელეთ მე და მე რატო ვასახელებ ბაჩოს, მაგასაც გეტყვით მე. მადლობა. მიღებულია თქვენი კანდიდატურა, ხუთიანს უსმენთ. აა, იმდენად ახალი მოთამაშე ვარ, მაინც მიჭირს რაღაცა ყოველას თავისი აზრისკენ მივყევარ. მაგრამ ერთადერთი ვისაც ვიცნობ გოგაა და რაღაცა საეჭო მომენტი ნამდვილად ქონდა 4-იანი რო დაასახელა თავის გულშემატკივრად და პატიოსან მოქალაქეთ და ერთადერთი 1-იანზე მეეჭება ცოტა რომ თვათ პატიოსანი არ უნდა იყოს. მადლობა. 5-იანს უსმენთ? კი ბატონო, ანუ იმდენად პოზიტივი და რაღაც ენერგია დავინახე 4 ნომერში რომ ანუ ეგრევე წამიყვანა იმ ხარეს რომ რაღაც ანუ ძალიან რაღაც კეთილი გამოსვლა იყო მაქსიმა ანუ ორიენტა და სამეთა შედარებით ძალიან რაღაც აგრესიულად საუბრობდნენ ჩემთვის რატომღაც რაღაც ძალიან დაღლილად უემოციოდ და ანუ ვაფშე ვერაფერი ვერ მივხვდი მოკლედ და აქედან გამომდინარე 4-იანი დავასახელე მაგით თორე ანუ სხვა ისეთი არ ქონია დავინახე ენერგია პოზიტივი სიკეთე რაღაც თავის ლაპარაკში და აქედან გამომდინარე გადაწყვიტე რომ დამისახელებინა Game 4-ი ასე ვთქვათ. და მე და თქვა ყავთ ახლა? ამ ეტაპზე, ანუ არა ამ ეტაპზე მართლა არ ყოს არა ვინ ესე კონკრეტულად არ ვიცი. მადლობა. 7-იანს უსმენთ? აი ეს 6-იანი ხო არ მომეწონა წინა წელზე, მაგრამ და მე ვფიქრობდი ცოტა ხნ იყო არის ისე და ხო არ მოусმინო მეთქი, მაგრამ რომ მე რო თქვა რომ 4-იანი პოზიტივი იყო და 2-იანში ვერ შენიშნა, ანუ 2-იანი შავი როცა მაშინაც ისეთი პოზიტიურია და ეხლა რა ვერ დაინახე 2-იანში პოზიტივი ან სპოებში. მოკლედ ვაყენებ 6 ნომერს კანდიდატურას, მე მგონია რომ 6-იანი არ არის პატიოსანი მოქალაქე. იმიტომ რომ ზუსტად იგივე გამიმეორო რაც იმ წელზე ელაპარაკა და ეხლაც არავისთვის არ შეუტევია მარტო ის გააკეთა რომ თავი დაიმარტა. ანუ იმის მერე ხო ელაპარაკა დანარჩენმა კანდიდატურებმა და ხო შეგეთქვა რომ აი სხვაცეს გეთქვა შენი აზრი ვინ გონია შავი ან ასე შემდეგ მაფიოზი ან ასე შემდეგ და რაღაც და ეგ რო არ გააკეთე და მარტო რო თავი დაიმარტა ამიტომ გონიხა რომ არ ხარ პატიო. მადლობა, თქვენი დრო ამოწურულია, დაყენებულია 6 ნომერი 8-იანს უსმენთ. მოკლედ ეხა ესეთ რაღაცა შევნიშნე რა. ლაშა მაგვიყვანა მე და 1-იანი და 2-იანი რა, ვარდოსანიძე და თემური რა. და თან გამოაცხადა რომ არის ექიმი რა, რაც ჩემი აზრით თუ ექიმი არის ძალიან ცუდი სტარტი რა, იმიტომ რომ ვთქვათ, კაი დაიხილა თავის თავი ეხლა ან არ დაიხილა და ამის მერე დაიხილავს, მაგრამ ჩათვალე მოკლა თავის თავი რა. ანუ მერე უკვე ბარიერი. სადა ეგ ჩემი აზრით ძალიან ესეთი ცუდი ნაბიჯი იყო როგორც პატიოსანი მოქალაქისგან რა. მაგის გარდა მაშინ ლაშასთან კითხვაც მექნება და ამაზეც რომ გამცეს პასუხი, ანუ არ დავასახელებ, იმიტომ რომ მაინც უწევს ხა საუბარი რა და აქედა გამომდინარე, ანუ რა მაინტერესებს ცია ლაშა, ანუ მე როგორც აღნიშნე გოგაზე სიფრიფანას მერე რა, ანუ მე 6 ნომერზე რა, რომ აღნიშნა რომ მეეჭება მეთქი რა. მაგ დროს ზუსტად მე და სიფრიფანას ქონდა ერთი და იგივე რაღაცა ნათქვამი რა. რატო ამიყვანა მე და რატო არ აიყვანა სიფრიფანა? ანუ მაგაზე გამეცი პასუხი, ანუ ჯგუფში, ესე გუნდში რატო არ აიყვანა სიფრიფანა და რატო ამიყვანა მე რა? ანუ რა კრიტერიუმი მიჩიაფასე? ანუ მადლობა, თქვენი დაწერულია 9-იანს უსმენთ. ჯერ დავიწყებ იმით, რომ მე არანაირი ექიმი არ ვარ, პატო ნახე. მე გავაკეთე ეს უბრალოდ, იმიტომ რომ რატომღაც ჩემი ილუზიონისტური ინტუიცია მეუბნებოდა რომ დიდი ალბათობით გავარდებოდი მე, იმიტომ რომ ვარ სრულიად პატიოსანი, არ ვარ მაფიოზი და რატომღაც მეგონა რომ გავარდებოდი მე, ამიტომ არანაირი ექიმი არ ვარ, არანაირი როლი არ მაქვს, ვარ უბრალოდ პატიოსანი და ეს იყო მაფიოზებისთვის დამაბნეველი რომ ჩემზე არ გაესროლათ. რა შეეხება ხა ჩემ შეხედულებას, რა მე შენი კომენტარის ნამ უფრო არ ამიყვანი ხარ? უფრო იმიტომ არ მიყვანე რომ თამაში დაწყებისთანავე ყველას ვაკურდებო და შენ ყველაზე მეტად აქტიურად ნიშნავდი რაღაცებს და რატომღაც უფრო პატიოსნური მომეჩვენა შენი კომენტარიდან გამომდინარე, აგიყვანი შემდგომ. რა შეეხება სიფრიფანას, სიმართლე გითხრა, სიფრიფანა არ ამიყვანია გუნჩი და სიფრიფანა და პატო პირველ რაუნდში მეგონა ერთმანეთთან გუნჩი და რატომღაც არ მომეწონა, თუმცა ამ რაუნდში პიკი სიფრიფანასაც ავიყვან გუნჩი. იმიტომ რომ ზუსტად ის თქვა რაც N1-ზე მეც უნდა მეთქვა. N1-ზე და K4-ზე მეგონია რომ გუნჩი არიან, იმიტომ რომ ზუსტად იგივეს შემიძლია თქვა რომ N1-მას არანაირი კომენტარი არ გაუკეთები არც ერთ მოთამაშეს მეორე რაუნდში, ხოლო თავი დაიცვა და რადგან სიფრიფანა დაასახელა გოგა Game4-ის ისეთი რეაქცია ქონდა, თითქოს აი პოლიციის მასწრო დაკარგა რა და რატო ქონდა ასე კანდიდატურა რო ისა.
Ну идея, что эксиани არის დასახელებული და მე 4-იანს დავასახელებ და მოусმე კიდევ ერთხელ გეიფოს. Мне гоня, რომ ეს ორი დიდი ალათობით გუნში უნდა იყვნენ და მაფიოზები არიან. Спасибо, 10-იანს усმენთ. Лаша Шанабикс ეგრევე მიხვდი, იმიტომ რომ არ არის ისეთი მოთამაშე, რომ პირდაპირ წამოეძახა ექიმი, რომ ყოფილიყო ექიმი ვარო, გამორიცხულია. ეხა უპასუხებ გეიმფორიას კითხვას ელემენტავს. ვიტალიზე გამახვილე ყურადღება ვთქვი, იმიტომ რომ პირველ რიგში რაც N1-მა გააკეთა, ეს იყო ჩემთვის ახალი მოთამაშის ქცევა და არ ვფიქრობდი, რომ ვაფშე იყო შავი მოთამაშე. არ ვფიქრობდი. ეს ამიტომ გითხარით, რომ შეცდომაში არ შევიდეთ პატიოსნები მეთქი და ყურადღება გაამახვილეთ მეთქი, რომ ტყუილ უბრალოდ არ დააბრალოთ. მაგრამ ეხა რაც გააკეთა მეორე რაუნდში, იმის მაგივრად რომ უბრალოდ აი გადაეხედა ვინმე შეცდომა და ეჭირა, გადავიდა პირდაპირ თავის მართლებაზე და გამოიყენა შენივე სიტყვები. შენ რითიც გაამართლე. მე არ ვფიქრობ, რომ გეიმფორი ამასთან არის. გუნჩი უბრალოდ გეიმფორიას სიტყვები ეხა N1-მა გამოიყენა. ბექ ამაზე დაფიქრდი უბრალოდ. მე არ გეუბნები იმას, რომ არც მაფიოზი ვარ პატიოსანი და რაღაცა. უბრალოდ შენ ახალ კითხვად ამისვი, მე პასუხო პირდაპირ და გეუბნები. მართლა პატიოსანი ვარ და პირდაპირ გეუბნები, რომ N1-ის პირველი თამაში იყო, როგორც ახალი მოთამაშის თამაში და იმიტომ აგიყვანა. მაგრამ აი მეორე ჯერ უკვე, მეორე ჯერ. წავიდა უკვე შენი სიტყვებით იმართლებდა თავს. 11-ს უსმენთ. აუ, თემო კიდე ნაყის წამს და კიდე მაფიოზი ხوار. აა ყვითელი მეგობარო ჩემოძმაო, ანუ თავიდან რომ დაიწყე ხა შენ საუბარი, მე ერთ რაღაცას გეტყვი რა, ანუ მე შენ ბაჩოს რო შეუტიე, მესმის შენი და არ ვიცავ ბაჩოს და არაფერი არ ხარს არ უჭერ. გეუნები რომ აი ჩვეულებად რაღაცა ეჭვი მქონდა ეხა შენზე 6-იანი სიტყვიდან გამომდინარე, მაგრამ თავიდან როცა დაიწყე საუბარი და ასე შემდეგ ჩამოაყალიბე პირველი, მეორე, მესამე თუ რატო აიყვანე და რაღაცა, ხო, უკვე გამიქარწყლდა შენს მიმართ ეჭვები რა. მაგრამ უყურე ხა, მე როგორც პატიოსანი მოქალაქე და შენ სავარაუდოდ პატიოსანს გეუბნები ესეთ რაღაცას, რომ როდესაც ასახელებ ადამიანს და ეჭვი გიჩნდება, ხო, არგუმენტს მე გეტყვი, არ უნდა თქვა ეგრევე უნდა თქვა, რატო ასახელებ ადამიანს, მიხვდი? ყვაზრზე ხარ რა. ანუ შენ ჰაიერზე დაასახელე ხა ბაჩუ, ჩემი აზრით. არა, კითხვა დამისვა. ნუ ერთობით. Ну, მე იმედია გამიგეთ ეხა პატიოსნები ვინც ხართ. კანდიდატურა გავაქვს რა. მე არ ყავს კანდიდატურა დასახელებული და მოусმენ და რავი რომელიც რო ლოგიკურად გამიმართლებს თავს, იმაზე არავწევ ხელს. ერთიანს უსმენთ. ერთიანს ერთი წუთი. მოგიწია შენც. აა გონში არა რა ხდება? ე დარას. მე სი ფრიფანას რატო ეძახით? სიფრიფანა უწერია. ფუ, არის კლავიატურაში რო უნდოდეს ხო აკრიფავდა ფუ. ესე იგი არ უნდოდა, ესე იგი არის სიფრიფანა. ეს ერთი. რა შეიძლება ამ კოალიციების შეკრაში, მაგრამ თუ ევროკავით არც ერთი არ მევასებით საკოალიციო. იმენა დინოკი ვოლკი ვარ. კანდიდატურა კიდე ჯერ მაინც არავინ არ ყავს. მე ვარ კოლელი კაცი, მე ვარ სუპერკილერი. ნახვამდის მადლობა. ეგეც თუდი ტიპი არის, რომ მოკალით. ეგავა, ეგავა. მადლობა. დასახელებულები არიან 10-იანი, 6-იანი და 4-იანი. 10-იანის თავის გამართლებას მოусმენთ ახლა. ხო, ანუ თავიდან დავიწყებ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თავს არ მიმართლებ. ვიტალის ნათქვამზე თქვი, რომ გაამახვილებს ყურადღება, იმიტომ რომ უბრალოდ პატიოსნების შეცდომაში არ შეგვეყვანა და არ გვეფიქრა ზუსტად რატო ფიქრობენ 6-იან და 4-იან სპარაც ვერ ხვდები. უბრალოდ პირველი თამაში N1-ის იყო, ჩვეულებრივად ახალი მოთამაშე თამაში და აიყვანა გუნჩი. მაგრამ ყურე მეორე თამაში უკვე N1-მა იმის მაგივრად, რომ ვინმეზე ვინმეს ლაპარაკის შეცდომაზე ყურადღება გაემახვილებ, ამ ვინმეზე რამე ეთქვა, პირდაპირ თავდაცვაზე გადადის. თავდა და თან თავდაცვაზე გადადის გეიმფორია სიტყვებით. Ну, это что, вот, თქვენ დრო ამოწურულია. 6-იანს უსმენთ. 6-იან გამართლეთ. ანუ, საერთოდ ვიღეთ გეიმფორია სიტყვებით, ანუ მაგას მართლა ვერ მივხვდი. ანუ თემა არის ისე, ბაჩოს ეს ამბობს, რომ როგორც ახალი მოთამაშეს ესე დავინახელ, ხო? ანუ, ჩემთვის ხა სტრატეგიულად არც იქნებოდა, მე მგონი სწორი, რომ ეგრევე მაგალითად თუნდაც დრო ფიქრობთ, რომ გეიმფორია ავიყვანე გუნჩი და არის მაფიოზი და ვარ თორი მაფიოზი, ხო? საერთოდ არ იყო ჩემთვის ხა სტრატეგიულად, ანუ არ იქნებოდა სწორი, რომ ეგრევე მაფიოზს ვეცი ასე თქვა და გუნჩი ავიყვანე და ავიყენე გვერდში და всё, მომშევით. ვანადგურებთ პატიოსნებს და ასე შემდეგ რა. და ანუ თავი იმიტომ გამიმართა და ანუ საერთოდ არ მაქვს არავის, ანუ ვერ დავიჭირე, ვერავიში რაღაც ისეთი, რომ ეგრევე მე თქვა რაღაც ან ხელი დამედო ასე შემდეგ. გამიმართლე თავი და თქვი რატომაც მოხდა, თუნდაც გეიმფორიას ჩემი გუნჩი აყვანა რა. ანუ ძალიან მარტივო. მადლობა თქვენ დრო. პატიოსანი მოქალაქე ვარ, მეგობრებო, რა თქმა უნდა. 4-იანს უსმენთ. ესე იგი მეგობრებო, ეხა რა ხდება რა? ძალიან არ მინდოდა რომ ვიღაცა მღერის.
ბანი მომცა. ბიჭო, მომღერალი დავამატოთ. ძალიან არ მიდოდა რომ 6-იანი მოყოლილიყო ამ დისკში რა. X ფრიფანამ შეუტია, იქ ბაჩოს არ მოეწონა, იქ რაღაც ეგ. მე 6-იანს არ ვიცავ ისევ როგორც პატო იცავს არის ანუ ახსენა რომ 10-იანი არ არის მოკლედ არ უნდა შეგეტიაო. კაი, მოკლედ ვიტყვი რა პატო, თუ გინდა კონკრეტული მიზეზი, მაშინ დეტექტივი ვარ და გადავაუმოძმე 10-იანი და ბაჩო არის მანია ისა მაფიოზი და მაგიტომაც დავასახელე ეგ რა. მე გონდა რომ რატომღაც ქალაქია წამოვიდა და მაგრამ ეგრე არის რა. ხალხო, ქალაქ, გეუნები, დეტექტივი ვარ, ექიმო, დამხილე, 10-იანი არის მაფიოზი. ეხა თქვენ გადაწყვეტთ რამდენად სწორად მოიქცევით. კარგად იყავით. მადლობა. ხმის მიცემა იწყება. პირველი იქნება 10-იანის კანდიდატურა. შემდეგ იქნება 6-იანის და შემდეგ იქნება 4-იანის. თუ ადამიანი შეიკავებს თავს, ავტომატურად 4-იანზე გადავა ხმები. ასე რომ არჩიეთ 10-იანი, 6-იანი, 4-იანს შორის ვის აგდებთ. ვინ ფიქრობთ რომ 10-იანმა უნდა დატოვოს თამაში, სამ თვლაზე ხელი აწიეთ. 1, 2, 3. ორი ხელი ხოლოდ. მადლობა. 3-ია, 3 ხელი. არა, მეტი არ ითვლება. შემდეგი არის 6-იანი და დარჩენილი არის 4-იანი. ვინ ფიქრობთ რომ 6-იანმა უნდა დატოვოს თამაში სამთვლაზე? 1, 2, 3. 1, 2, 3, 4, 5. ამას დაკლიბავენ. და შესაბამისად დანარჩენი ხმები გადავიდა 4-იანზე. ხელი აწიეთ 4-იანზე, ვინ ფიქრობთ რომ არის მაფიოზი? დარჩენილები ვინც ხართ? 4-იანზე აწიეთ, ეხა ვინც ხართ? ვარდოსანიძე ვიზერწებს ვერ დავინახე. ვარდოსანიძე სარაუც. ანუ მე-4-ზე გადავიდა? კი ბატონო. ანუ მე-10-ს ამბობს. კი ბატონო. და ერთი კიდე არის ხვა ვიღაცა. ვინც არ მისცა ხმა 4-იანს, მაგრამ მაგას აღარა აქვს ეხა მნიშვნელობა. აა 3 ქულა, 5 ქულა და 2 ქულა გადავიდა შესაბამისად 4-იანზე, ასე რომ 6-იანი ფტოვებს და 6-იანის ბოლო სიტყვა იქნება. აა პირველ რიგში ბოლო სიტყვა მინდა თქვა რომ მართლა აა დაკარგეს პატიოსანი მოქალაქე ასე ვთქვათ და ანუ იმის თქვა მინდა რომ ცოტა გამოუცელი ვარ მართლა და შემდეგში ძალიან მაგარ კამბეს გავაკეთებ, მაგას კვირდებით აუცილებლად და რავი, წარმატებები მინდა უსრულო პატიოსნებს ვინც არიან დარჩენილები და ალბათ კვენცით. ოკეი, მადლობა. წავედით ღამეში, მეგობრებო. ყველამ დაიძინოს. ერთი წამი. ხმები გაუთიშე ყველას. ჰუჰ. დალაიქეთ, მეგობრებო, უეჭველი. ყველამ დაიძინეთ. ყველას ძინავს, გარდა მაფიისა. იგვიძებენ მაფიოზები. მიღებულია. იგვიძებს დონი და ეძებს დეტექტივს. მიღებულია. იგვიძებს დეტექტივი და ეძებს მაფიოზებს. მიიღო პასუხი. იგვიძებს სერიული მკვლელი. იგვიძებს ექიმი. მიღებულია.
ყველამ გაიგვიძოთ. გვემშვიდობება ნომერი 10. ათიანის ბოლოს სიტყვა. მიღადავებით. მე ვიყავი ხალხო პატიოსანი მოქალაქე, ერთადერთი ეჭვი პირდაპირ ოდიშით რო წეგან შეგაცდინეთ, მაგრამ ნამდვილად პარაკოლია მაშინ 6 და 4-იანი. ჯერ ელემენტარული დეტექტივი არ გამოვლინდება მხოლოდ ერთ მაფიოზე, რაც ყველაზე დიდი შეცდომა იქნება და დანაკარგი პატიოსანი მოქალაქეებისთვის. ეგ ნაღდად არ უნდა გექნა გეიმფორია. მაგაზე შეცდი პატიოსანი მოქალაქე ვარ ხალხო და დარჩი გიტოვებთ საეჭვო. მეოთხე ნომერია საეჭვო და მერვე ნომერია საეჭვო. კარგად ხავთ. მადლობა. ესე იგი მეგობრებო, ჩემთვის რუიანი არის ახლა. ა, საერთოა, აი. ვილაპარაკე. აუ, იობეს, ეს არ მაგნა. მადლობა, რომ მადლობა. მოიცა გადავიხაზა, მოიცა. მინა დაამხამაშიტი მაგრა. მინა დაამუწა. ატო, მინა დაამუსანი არის. ატოა, პატიოსა და პატო შენ მოიგე ფართამას დარწმებულიო. ატო ხო. ბიჭო, მე რუიანი არ მიხარია, ბა რას მეუბნებოდი? 11 იანი გადავამოწმე, იმიტომ რომ ვიცი რომ პატიოსანია და არ მიდოდა მაფიოზი აღმომეჩინა. შო, ეგრე. ახალ ღირსები. ერთი სიკვდილი მოხდა. აიცა, აიცა, აიცა. ერთი წამი რუიანზე რაღაცა სამბობდი. შეიძლება და ანუ რუიანი ერთადერთი ადამიანია ჩემთვის ახლა პატიოსანი. იმიტომ რომ ბაჩო შეუტია რუიანს და ჩემთვის ბაჩო 100% მაფიოზია. სამწუხაროა რომ მხოლოდ ერთი ადამიანი მენდო იმე პატიოსანი. ბიჭო, ახლა ისიც გაითვალისწინებ. სიამოვნებით მოუწმენდი ბაჩოს მერადო დამადოხელს. სერიულ მკვლელსაც ეღუიძა და ერთი მოგვიკვდა და ესე იგი რა. ანუ სერიულმა არ გაისროლა, ან ექიმა დახილა. ან ხო, დახილა ექიმა. ეგაც შესაძლებელი არის, რომ რა დიაბეტობით სერიულმა არ გაისროლა თავის ბაჩო მოკლეს როგორც ანუ ანი გიო მე ვინ მომწონდა? ბიჭო, ნუ ლაპარაკობ შენ ვაფშე, ანუ მიმიკებსაც ნუ აკეთებ ბაჩო. ჩემზე ხო გაქვს ყველას ეჭვი. ლოგიკურია ბექა რა. ხო, არა, მაგას ვიძახე. ხო ლოგიკურია ჩემ. ანუ როგორ რაღაცა, იცი? დეტექტივი. პრობლემა არო, ვიტყვი რა დაიხსნება რეალურად. მაშინ ნავიგაციაში. რა ვიცი, ეს იგი შეხედა და დაიხსნება ზღა რომელიმე. ან მე ძალიან მინდა რომ რომელიმე გაიხსნას, იმიტომ რომ ჩემთვის მაფიოზი იქნება ის უეჭო. ვინ გაიხსნება? აბა გაიხსნას რომელიც უნდა. დაგიტყვებთ ორ მაფიოზს. ერთი გავარდნილია. საკმარისი არის. სამიანი 4-იანის საუბრის დროა. ესე იგი, ნახეთ მეგობრებო, მე გითხარით, რომ ბაჩო არის გადამოწმული მაფიოზი თქო, იმიტომ რომ 6-იანს აქტებდა რა. პირველივე რაუნდში 6-იანი ჩემთვის თითელი იყო, იმ პატიოსანი მოქალაქე იყო, იმიტომ რომ მაფიოზები ერთმანეთს არ დაცხებდნენ, შანსი არ არის რა. აქედან გამომდინარე, ვთქვი რომ მედი, ანუ ერთიანი პატიოსანის გავარდას, ჯობია რომ გავარდეს მაფიოზი. დიდი ალბათობით ეხლა ამ იღამის მე მოუკვდები, იმიტომ რომ ექიმა დამხილა მე ახლა. სავარაუდოდ არ ვიცი რამდენად მედო და რამდენად აწია ჩემზე ხელი. მაგრამ იტოქში მე დამხილავ და დიდი ალბათობით. მაგრამ პატო გადავომოწმე ადამიანად, რომელიც გონია დიდი ალბათობით პატიოსანი მოქალაქე და გავიმყარე ასე ვთქვათ არგუმენტი. ნუ რამდენად გავიმყარე, არ ვიცი, შეიძლება დონიც იყოს. კანდიდატურა თუ ყავთ მითხარით დრო. ეხლა არავინ არ ყავს, ერთი მყავდა და დავასახელე, მაგრამ აი პირველი ნომერს დავასახელე. იმიტომ რომ აი როგორ იყო, იცი? ბოლოს აწია აი 10-იო რა, ჩემზე რო აწია ხელი. ანუ დარიწოდა რა უნდა ეკრა და მადლობა საკმარისი არის. ჯობია ვაფშე არ ითამაშოთ. მადლობა საკმარისი არის. 5-იანს უსმენთ. პირველ რიგში გოგა რაც გავარდა მგონია რომ მაფიოზი იყო 100%-იანი, იმიტომ რომ ბოლო სიტყვა უფრო ფაქტობრივად არაფრის მომცემი არ იყო. დაგვაბნია პირიქით ყველა. და მეორე ეჭვი მაქვს პირველ ნომერზე გიორგის თამაშს მანე რა არ ვიცი, მაგრამ ძალიან მაიმუნობს და მგონია რომ რაღაცა შავია მინიმუმ. მადლობა. ერთიანი ისედაც დაყენებულია კანდიდატად. 7-იანს უსმენთ. ხო, მეც ერთი ნომრის კანდიდატურას ვაყენებ, იმიტომ რომ ისა სერიოზული პლანი ვარო გითხრა ადამიანმა და დაუჯეროთ. ამიტომ ვაყენებ ერთი ნომრის კანდიდატურას და ეხლა რაც შეიძლება ხამიკლოვებს, ანუ 10-იანი რომ მოკვდა, სერიოზულ მოკვლამა ხო გაიღვიძა. წეს დორნომიტარ იყო, მაგრამ 10-იანი ვისი მოკვლური გამოდის მაფიოზების თუ სერიოზულ მოკვლის. მაფიოზების მოკვლული გამოდის, რანაირად გამოდის მაფიოზი თავი მოეკლა, მაშინ შერიფად ხო გაიხსნებოდა 4-იანო თავი რომ მოეკლა. და 4-იანის გარდა სხვა შერიფი თუ არის, უნდა გაიხსნას ამ წრეზე აუცილებლად. და თუ სხვა შერიფი არ არის, მაშინ თამაშობთ 4-იანი შერიფობას, ეს არის და ეს. მადლობა, კანდიდატურა სხვა არ ყავთ. რუიანს უსმენთ. ბიჭო, ბაჩო რავი, ჯერჯერობით მაინც მგონია რომ პატიოსნად წავიდა.
ჯერ ყოველ შემთხვევაში ეგრე მგონია და თუ ვინმე გაიხსნება და დამარწმუნებს რომ ნამდვილი ის არის დეტექტივი არის მე შეიძლება ვიფიქრო რომ ანუ შეიძლება ბაჩოზე ეჭვი მივიდან მაგრამ ამ შემთხვევაში მგონია რომ პატიოსნა წავიდა რა შეეხება ყვითელს ანუ რავი აქამდე ჩემზე ანუ თითქმის რავი არაფერს არ ამბობდა რა თავიდან ვაფშე ანუ ვეეჭვებოდი მეც და ბაჩოს რა ანუ ეგეთი რაღაცა ითქვა რა და კი ჩანიშნული მაქვს რავი ესე მაქვს ჩანიშნული რომ გაეჭვებოდი და ეხა რატო დაიწყე პირდაპირ იმაზე რომ რაღაც გული მოიგო ეგაც მაეჭვს და ამიტომ მოდი რახან ესეთი ის არის ჩვენთვის ქალაქისთვის ზოგადად კაი იქნება ჩემი აზრით 4-იანი თუ გავარდება იმიტომ რომ ანუ ან კარგს მოუშვებ თან ცუც რა მაგრამ ისეც მოუშვებ ვიზეც ეჭვება აქვს რა და ამიტომ 4-იანი თუ დასახელებული არის დავასახელებ მე და ნუ ერთიანი დაასახელეს და ამათ შორის ალბათ გადაწყდება. ნუ ერთიანის სტილი ვიცი რომ ეს მსგავსი სტილი აქვს და ამიტომ დიდად ვერ გებულობ რა ხდება რა ნუ ერთიანთან დაკავშირებით. მადლობა, ცხრიანს უსმენთ. ო ამე არ მომეწონა რატის ბოლო კომენტარი, რომელმაც დატოვა 4-იანზე, ისე რა ქვია, კარგი იქნებოდაო რომ ანუ 4-იანი რატო უნდა გავარდეს? ხა პროსტა მაგას ვერ ხვდები. ერთ-ერთი დეტექტივი ჯერჯერობით არავინ არ გახსნილა. მიუხედავად იმისა, რომ ბაჩო გავარდა, აქ რამოდემეჯერ ყავს ამ ვინახია თავის მოკლა მაფიოზის მხრიდან და ვიცით რომ ეს შეუძლიათ. შეიძლება საერთოდ ისა მაფიოზმა კი არა, სერულ მოკლებმა მოკლა თუ 10-იანი ნამდვილად მაფიოზი იყო. აი ჩემს მერე 11 არის 1-იანი და 2-იანი. ნახოთ თუ რომელიმე გაიხსნება დეტექტივად და დაგვარცვნეს. მაშინ 4-იანი აუცილებლად უნდა გავიდეს. იდეაში რაღაც მხრივ კარგია რომ 4-იანი და ასე. ეგ იყო ნათქვამი. ხო, ნუ მიხვდეთ რატო გამიხვდეთ მიკე. მიუხედავად იმისა, რომ შენ გუნჩი იყავი, შენი კომენტარი არ მომეწონა, რომელიმაც თქვა რომ 4-იანი ან კარგს გავაგდებთ, ან სულს და დეტექტივია და რა ვიცი, თუ კარგია, მაშინ ჩვენთვის ძალიან ისეთი დანაკლისია რა. მოდი არავის არ დავასახელებ, მაგრამ რატი ამ რაუნდში დამასახელე და ვიტყვი ახსნათოს თქვი დამასახელე. აი, დაგასახელებ და მაშინ აგვიხსენე. რუიანს, ოკეი. 11-ს უსმენთ. შე რო არა, ლაშა მე დავასახელებდი რატის, რატო იცი? იმიტომ რომ პირველ რაუნდში იძახის რომ პირველის თამაშის სტილი ვაფშე არ ვიციო და ეხა იძახის რომ მაგის მანერებიო ვიციო მეო და ესე იმაშებაო სულო. ანუ ხო ხთები რა, რას ვიძახ, ვის გაიგონეთ და გაამახვილეთ ყურადღება ზუსტად ესე თქვა ზოგადად, რომ პირველთან არ ამახთ თამაშებიო და არ ვიციო როგორ თამაშობსო, ეხა იძახის რომ პირველის მანერებზე იტოქსიო შეჩოული ვარო ესეო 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 რაღაცა ესე ჩამოაყალიბა ეხა საუბარი რა. რა შეეხება მეათე ნომრის გავარდნას, მეგობრებო, შეიძლება მაფია მოკლა და ისე გავარდა, შეიძლება სერიულმა მკვლელმა მოკლა და მაფიის გასტროლელი სხვაზე ექიმმა დახილა. ლოგიკურად რომ იმჟეროთ რა, შესაძლებელია ეს მომხდარიყო რა, ჩაოლებრივად რა. მეოთხეს გარდა თუ ვინმე არიხსნება, მე მჯერა მეოთხეს. ორი ვარიანტი რა იყო, ისედაც ვიცი და. ხო, ნუ ხო, მარა ზოგი იძახის რომ მაფია აცილებდა, ო, ისაო, ესაო, სელფკიტიო რაღაცა და შეიძლება მაფიოზი იყო, არა პრობლემა და მისი თავი მოიკლა, მაგარია რა. მეოთხეს დეტექტივობის ჯერა. 1 4 რვიანი არის დასახელებული. ერთიანს უსმენთ. ერთიანო, მიკროფონი ჩართ. ხო, კარგად ხართ? არ მესროლოთ ხალხო, ილია ვარ, რასაკეთე. ჩემთვის ძიძამურთან მივდიოდი, რა იარაღები მომიშვირეთ, თქვი არასწორებო, რას მერჩობი ხალხო, ჩემთვის ვარ სადღაც. მე ვარ, მე ვაღიარებ, მე ვარ ის დამპალი კაცი ჭამეთ ვინ არის? სირიული თუ სერიული? მითხარი ვისესროლე ხამე? სირიული არასოდეს არ ამბობს ვისესროლეს, გამაგდეთ და ყველაფერს გაიგებთ. მე სირიული ვარ ხასუსვა, მარა სერიული სირიული უკლელი ვარ. უფალი ქფარავდეთ. მოახვედრეთ ვაღაც. ეგ უკვე მე ვიცი, უფალი ქფარავდეთ თქვენ ახლავს. ორიანს უსმენთ. კანდიდატურა აქვს. ბუდიში რამე მომისმა. კი, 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 კანდიდატურა. ის ყველა ერთად გამოიწია ჩემს კეხელი პროსტა იმენა ნაზლო უნდა აქვს. ხელი ვინ დამადო? მე. დავა შეხარ ჩემი კანდიდატურა, всё. დავა. გინაცო. 4-იანი დასახელებულია ისედაც. ორიანს უსმენთ. ბიჭო, ანუ პირველის თამაში არის ძალიან დამაბნეველი რა. ეხა რაც არ უნდა როლი არ უნდა იქონდეს ამას რა. ყველა ვარიანტი ეს ამ თავისი ქცევით არანაირად ქალაქს არ ეხმარება. პირიქით აბნევს, ხო? ერთი თემა არის, მეორე თემა კიდე არის ის, რომ დეტექტივი მართლა ჯერ კიდევ არ გახსნილა, აქედან გამომდინარე Game 4-ია გამოდის ქალაქის დეტექტივი, სხვა არაფერი არ არის. ასევე მინდა ვთქვა, რომ მეხუთე რატომღაც მეპატიოსნება.
არ ვიცი მე რა და როგორ იქნება მე მომავალში უფრო გაიხსნება, მაგრამ მეხუთე მე პატიოსნება მაგრად და სიფრი ფანასთან ვაგრძელებ თამარს ისევ, ანუ თავიდან მე ანუ ერთ აზრზე ვიყავით და რაღაცა ამ რა ვიცი ყვითელის გარდა თუ მართლა არავინ არ გაიხსნა დეტექტივად, მაშინ ყოფილა გეიმფორია მართლა დეტექტივი რა. ჩემი კანდიდატურა კიდე იქნება მაინც ვარდოსანიძე, იმიტომ რომ დეტექტივის სხვა არავინ არ გახსნილა და ხა გეიმფორიას ხომ არ დავასახელებ მიუხედავად ყველაფრისა რა. ხო და ვარდოსანიძე ანუ პირველი ნომერი ძალიან საეჭვო მოთამაშე არის რა ჩემთვის. მადლობა. ეხა ერთიანის თავის გამართლების დრო არის და გიორგის უსმენ რატო არ ხარ მაფიოზი აგვიხსენი. ან სერიული მკვლელიც. მე არ მითქვამს რომ ანერთი ვარ, იქნებ მე დეტექტივი ვარ. და вообще ვერ ხვდები ეს პომარ. მგონი კიკო ხარ შენ ახლა. ველი რაღაცა სამი დედუქციის მეთოდები და შერლოკ ჰომსობანებზე პროსტა უბრალოდ მეღიმება და გიყურებთ აი ესე ამპარტავნულად. ერთს გეტყვით, არმეს როლოთ ილია ვარ თქო და. დალშე ქალაქს რატო უნდა დავეხმარო, ვინდა ამავალდებულა რომ ქალაქს და მე ვარ ადინოკი ვოლკი პატიოსნად, ვინდა მარტო გავიდე ბოლოში. ადინა ადინ დავრჩები? არაუშავს. მაინც დავამარცხებ ყველას. გამაგდეთ. გამაგდეთ გეუბნებით, მაგრამ ილია ვარ გახსოვდეთ. ისე, ახლა მის მადლობა. ძალიან საინტერესო იყო, 4-ანს უსმენთ. არის და როგორც ყოველთვის ჩემი. მოკლედ, გიო, შენ თუ პატიოსანი მოქალაქე ხარ, მე გეუბნები რომ მე ვარ დეტექტივი რა. შენ თუ დეტექტივი ხარ, მაშინ უნდა გეთქო რომ დეტექტივი ვარო რა. და შენ თუ არ ხარ დეტექტივი, მაშინ ფაქტიურად გამოდის რომ მე და შენ შორის არის არჩევანი და მე მგონი უნდა დამითმო, ხო? არ უნდა გამიშვა. ოკეი, ჯიგარი ხარ. თუ შენ მე დამითმო, ვინ არის დასახელებული? რვა რატი. ო რატის მოუსმენთ, მაგრამ რატი მე მეპატიოსნება, იმიტომ რომ ბაჩომ, ჩემთვის მაფიოზმა ძალიან შეუტია რა. აი რაღაც არ მომწონს რა, რაღაცნაირად თუ და. ჯეჯერობით რატი, ჩემთვის პატიოსანი მოთამაში არის. როგორც ორიანი, თემო თვალები გაახილეს, სწორად მიდიხარ. სწორად მიდიხარ ზოდე. ასე რომ შეთამაშე. საკმარისია, რვიანს უსმენთ. ლაშა, წეღა რატოც გითხარი რა, რომ დამასახელე და გეტყვი მეთქი რა, ანუ მოყოლაფრის. მე თავიდან რომ დავიწყე, ანუ ისე დავიწყე საუბარი, ანუ ბოლოს კი ეკუთვი, მაგრამ თავიდან მე როგორც დავიწყე საუბარი, ანუ რეალურად ეგ მთლიან წინადადებაში და მთლიან აზრში, ჩემ ნათქვამში ნათქვამი იყო რა, ეგ რომ ანუ მე თავიდან ეგრე დავიწყე და დავწმუნდი ეხა რომ გეიმფორია არის დეტექტივი, მაგაში დავწმუნდი, იქიდან გამომდინარე რომ შემდეგმა მონაწილეებმა არავინ არ თქვა რომ არის დეტექტივი ან რაღაცა მსგავსი რა და ამიტომ ისაც აღნიშნე რომ ვარდოსანიძეზეც ვეჭობდი, მაგრამ ანუ მე ნათამაშები არ მქონდა რა ვარდოსანიძე, თორე მიმიკებს და ეს რაღაცებს როკეტებს მიმევიდანაც ნანახი მქონდა რეალურად რა, მაგრამ იმენა ნათამაშები და ესე რაღაცა დუელში და რაღაცაში არ ყოფილა და მანდა გამომდინარე ეგ აღნიშნე პატო, მაგაზე გაგეცი პასუხი და რავი მე ხა პატიოსანი მოქალაქე ვარ, მიხვდებოდით ყველაფერს რა, თავიდანვე ისეთებს ვადებდი ხელს და ისე ვჯელობდი რომ როგორც პატიოსანი კეთქენ თუ გადაწყვეტეთ. Ну, მე ეხლა ამ შემთხვევაში დავწმუნდი, რომ გეიმფორია არის დეტექტივი და ვარდოსანიძეს წევ ხელს და დანარჩენი უკვე თქვენ გადაწყვეტეთ. მადლობა. პირველი დასახელებული არის 1-იანი, შემდეგ 4-იანი და შემდეგ 8-იანი. ხელი აწიეთ სამთვლაზე, ვინ ფიქრობთ, რომ 1-იანმა უნდა დატოვოს თამაში? 1, 2, 3, 1-იანის დატოვებაზე. 1, 2, 3, 4, 5, 6. ვინ ფიქრობთ რომ 4-იანმა უნდა დატოვოს თამაში? ხელი აწიეთ ერთი ხმა. და ვინ ფიქრობთ რომ 8-იანმა უნდა დატოვოს თამაში? შესაბამისად ერთი ხმა. 1-იანის ბოლო სიტყვა. მე მგონი არ გაგითვალისწინეს. დასკვნითი სიტყვა მამეცით, დასკვნითი. საფლავში ჩავიყოლებ. ილიას მკვლელს რომ შეეძლო საქართველოსაც მოკლავდაო, აკაკი თქვა მე მგონი და დანარჩენი თქვენიცი წარმატება, აბა თქვენიცით, მე მჯერა რომ მოიგებთ, იმიტომ რომ ისეთი ქაოსი ტრიალებს რომ ვაფშე რა ხდება გონში არა ვარ, დასკვნაც ვერ გამოიტანე. ერთადერთი მგონია რომ მართლა ჩემი აზრით თუ გაინტერესებს, ერთადერთი ვისაც ხელს დავადებ, ეს კაცი თუ იძახის რომ ვარო დეტექტივიო ჯერა, აზარი არა, ვაშა იძახის რომ ექიმი ვარო ჯერა, ან არ ნამჯეროდა ეს, კაროჩე ისტორია გვანახებს. მე მგონია რომ ციფრი ფანა არის, ესა რა ქვია, მკვლელი. და ილია დაიმახსოვრეთ ციფრი ფანა მოკლა. ნახვამდის გადამხაზეთ, წინ წამომაყარეთ. მადლობა. საინტერესოდ დაიგუპეთ. ღამე. ლისიკნილი ვიდავი და. აბა, ეხა ყველამ დავიძინოთ ძვირფასო მეგობრებო.
ერთი ნომერი სტრიმზე გადახაზულია და აქ თქვენ ისე ხედავთ როგორც ჩვეულებრივი მოთამაშე და ყველამ დაიძინეთ ძიფასო მეგობრებო. იგვიძებს მაფია. იღებულია. იგვიძებს დონი და ეძებს დეტექტივს. მიიღო პასუხი. იგვიძებს დეტექტივი და ეძებს მაფიოზებს. მიიღო პასუხი. იგვიძებს სერიული მკვლელი. მიიღო პასუხი. იგვიძებს ექიმი. მიიღო დაიძინოს. ყველამ გაიგვიძეთ. თამაში დატოვა ნომერმა 7 და 9. ჯერ 7-ის სიტყვა და შემდეგ 9-ის. გისმენთ? დადედა რა მიგვასი ყტილოს ბიჭო. ექიმი ვიყავი. ერთ რაუნდში როცა ერთი მკვლელობა მოხდა, მაშინ 11 და 8-იანი მკვლელი გაჰილოლი და შეიძლება 8-იანი იყო გადარჩენილი. ანუ წინა რაუნდში როცა ორი შეიძლება მე დამხილე როდეს შენ ბოლოს გაფილე ეხლა ხო მაგრამ არ ვინ გაფილე ა პირველად გავხილეთ 11 მე 10-იანი როცა მოკვდა მაშინ მყავდა მეორე ჰილი მყავდა 8-იანი მყავდა რა და მარტო ერთი გვალობა მოხდა როცა გასროლა შეეძლო იმ სერვერ ერთიანი მგონია რომ სერვერ მოკლე იყო და ანუ 8-იანი არ მოკვდა რა 8-იანი ერთადერთი იყო თან მაშინ ვინც ერთიან სუტევდა და მაგიტო შეიძლებათ რომ ერთიან მარმიანზე გააკეთა გასროლა და მაგიტო გაფილე სინამდვილეში. Ну, წქვიენ წითელი პატიოსანი მოქალაქე მეგონა, მაგრამ რაღაც არის, იმიტომ რომ აღარა აქ, ანუ მამაღლა არ ვამბობდი წინა რაუნდებში, მაგრამ 8-იანი, 9-იანი და 7-იანი ძალიან გუნდი ვიყავით და ესე ვთამაშობდი, უბრალოდ არ ვამბობდი, რომ არ მომწარიყო ესენი და მაგრამ ეხა ყველა თავიშალეთ და აღარ ვიცი. და დანარჩენი ეხა რა გადამოწმება გაქვთ 9-იანო? რა ვიცი რა ბოლოს უყარა და ვიტო 9-იანი და აქვს გადამოწმებული ახლა აუ რა შეიძლება რა ვიტო ვერაფერს მე 5-იანი მინდოდა მეთქვა რომ გადაამოწმეთქო ო 4-იანი და 2-იანიდან გავუშვებდი ვინმეს ჯერჯერობით და ალბათ ჯერ 4-იანი ისა 5-იანი და 2-იანიდან გავუშვებდი ვინმეს 5-იანი და 2-იანი მადლობა 9-იანს უსმენთ სიფრიფარე თუ შეგიძლია გადაიხაზე მადლობა. ო მეგობრებო, მეგობრებო. სინამდვილეში მე მართლა ექიმი ვიყავი, ჯერ პირველში ამას გეტყვით, ეს იყო სინამდვილეში ნამდვილად ბლეფი. პირველად დავიხილე ჩემი თავი, მერე დავიხილე გეიფორია, მეორე რაუნდში რადგან გაიხსნა დეტექტივად, ეხა დავიხილე ბატო. ეხა რა ხდება? რადგან სიფრიფანა იხსნება როგორც ექიმად, თავისთავად არის ყველა ვარიანტში მაფიოზი და მგონია რომ 11 ნომერ ბატოც არის მაფიოზი რა, იმიტომ რომ გეიმ ფორი პიკა დაამოც, მაგრამ დონი შეიძლება იყოს დიდი ალბათობით რა, ჩემი აზრით რა. მოკლედ მე ვიყავი ექიმი, ოღონდ მართლა ექიმი ვიყავი რა. გეიმ ფორიას დეტექტივების მჯერა და ბატო მგონია რომ იყო დონი, იმიტომ რომ სიფრი ფანა მგონია რომ მაფიოზია რა. და შეიძლება რატის ბარი პროსტა ისე ყავს რა, ანუ მაფიოს აყვანილი რა, აი პატიოსანია და მოდი ერთ ხმას ჩემ გუნჩი ავიყან, ესე მგონია. ეხა იმდენად კარგად ილაპარაკა რატი, რომ რატი უფრო მეპატიოსნება რა. შეიძლება მაფიოზიც სუსტად ვერიყვი რა. 11-ს დავასახელებდი და 5-იანიც რაღაცა ცოტა ისე თამაშობს. შეიძლება სერიული მკვლელი იყოს, იმიტომ რომ რატო აწია 4-იანზე დეტექტივზე ხელი ვერ ხვდები და შეიძლება 5-იანი სერიული მკვლელი იყოს რა. აი 11-ს და 5-იანს დავასახელებდი დიდი სიამოვნებით და რომელიმეს გავუშვებ. მადლობა. თუ შეგიძლიათ გადაიხაზეთ. საერთოდ ერთი წუთი. ბიჭო, ეს ბიჭო, რა
ერთი წუთი მეოთხე რატო არ გადაამოწმე მეხუთე რომელსაც შეიძლება იწია მარტო ხელი ბიჭო ანუ დიდი ალბათობით 4-იან 5-იანსა და 9-იანში მგონი მე გონა ერთი მაფიოზი და პროსტა 9-იანმა რო სტარტი დაიწყო ის რომ ექიმი ვარ რომ მე არ ვარ რომ ეხლა ერთი წუთი ერთი წუთი ეხლა მომისმინე ბრატ ეხლა მომისმინე კარგად 9-იანს 9-იანზე ეჭვი მაკრო შეიძლება იყო მაფიოზი არა დონი კილერი კილერი აბა შეიძლება და ფაქტია რომ 2 კილი იყო ეხლა 2 კილი ფანა იყო მაფიოზი და შეიძლება კილერი იყო და ხლართავს ეხლა რაღაცებს რომ ბიჭო 2 ექიმი გაიხსნა გადაოფ ეხლა გავარნის დროს კაცო და ორივე დაკროპული გაიწმენა ბაზარი ორივე მოკლეს ორივე ერთი წუთი ერთი წუთი ერთი წუთი ორივე მოკლეს და ორივე იძახს რომ ექიმი ვარ ხო აი ეს ხარ რეალურად უნდა გადაგემოწმებია ჩემი აზრით მე ბაზარი არა ხუთი უნდა გადაგემოწმება მეხუთე უნდა გადაგემოწმები და იმიტომ რომ მეხუთემ არაწია ხელი გარდა შენზე შენ და გასახელა ძან და ხელი შენზე წამოწია მაგრამ რეალურად ახლა მე მაგალითად ყველაზე მეტად აქ მეეჭვება მეხუთე მე რო დააპასიურობს ჩემთვის ყოველ შემთხვევაში თქვენ დრო ამოიწურა მასე პასიურობს ხოლმე მეორე თქვენ დრო ამოიწურა და ხუთიანის დრო არის ერთი წუთი საკმარისია პატო მასე სამართებელი გამოგისვას ის ერთში რამე ხუთიანის ერთი წუთი მართლა ვარდები. ანუ რამე უნდა თქვა რა, იმიტომ რომ ვერ გგებულობთ, იმიტომ რომ ეხა რეალურად რატი დასრულდა ერთი წუთი თუ შეიძლება მეგობრებო 500-ს მოусმინოთ. რა ვთქვა და ორიანი პატიოსანი გონია უცილებლად და პატომ გამიჩინა ეჭები რომ საერთოდ დონია მგონი. მე რაღაცა სერიოზული ეჭები გამიჩინა მაგის. ხო, ლოგიკურად ცოტა რთულია მაინც მივყვე 4-იანზე ხელი იმიტომ აუწია რომ რაღაც ამხრივ გადავამოწმე და ხვდები რომ დეტექტივია მაინც და პატოზე გამიჩნდა ეჭები რომ დონია რა. ბოდიში პირველად რო თამაშობ უბრალოდ ჩაგეკითხები ამას, ანუ გადამოწმება რატო თქვი? ანუ შინაგანად რაღაცა აზრობრივად რა ასე ვთქვათ რა. რაღაცა სხვების ნალაპარაკებიდან გამომდინარე მე მაინც დავწმუნდი რაღაცაში რა. და მგონია რომ პატო არის დონი. მადლობა. რუიანს უსმენთ. ანუ ხო არ ასახელებ 5-იანო 11-ის კანდიდატურას. 11-ს ვასახელებ. მადლობა, მიღებულია რუიანს უსმენთ. რატი? რუიანს უსმენთ. ბიჭო, ამაზე ფიქრობდი ხო რა, თემი თამაში არაფერი არ თქოს და ეხა გავუძ და გადავამოწმო. ეხა როგორ თემა იცი, ანუ შეიძლება ბიჭო, ვერ გავიგე ჩემ. ანუ გადაგამოწევა რომ ამბობს, ხო ხა შეიძლება ვაფშე Game 4 არ არის რა, ის რა ქვია. დეტექტივი, ანუ ვერ გავიგე რა, ანუ რა თემაში ამბობს რა. და აი მართლა ძალიან ავირია რა ამ თემაში ხა და ზურა ახალე უნდა გელაპარაკა და თემო დაშ ძმაო. მე შენ გასახელებ. მადლობა. იმიტომ რომ ანუ ილაპარაკოს რა თემომაც, რომ ვერ გავიგეთ, მე ვერაფერი, ანუ მარტო პატო და Game 4-ზე ლაპარაკობ მთელი დღე არის და ანუ რეალურად მაგის აზრებზე უნდა ვიყოთ, ვინმე ხმა ამოიღოთ, ანუ ვერ გგებულობ ვერაფერს. რა უნდა თქვა, რომ გავიგოთ და ვიმჯეროთ ყველამ, თორე ესე რავი 11-ს უსმენთ. მადლობა რატი? კაი, ეხა ბაზარი არა, დასახელებული ხო ვარ მე? აჰა. დაბასახელეთ, ხო? აა მეხუთე დამასახელა. ბაზარი არა, ეხა უკვე ნობის ფაქტორია, კაროჩე, მე მეოთხე, შენ თუ დეტექტივი ხარ, შენ შენს გადამოწმებას გავამართლებ თუ არა დობის ფაქტორია. ეხა უყურე. მეხუთე იძახი შენზე გადამოწმეო და ჯერაო უკვე მაგის დეტექტივობისო და მადებს ხელს მე, დონი მგონიაო. მეხუთე შენ ხო არ ხარ დონი, ჩემოსვაო. ა? ბიჭო. მეორეც ჩუმა დააწვერს იმაშება რა ქვია ის წორებს. მეხუთეს ვასახელებ მე ბრატ. აი, პროსტა იმიტომ რომ გადავამოწმე მეოთხეო იზახის და მჯერაო მის დეტექტივობისო და წეღან ხელი აიწია თიმა მეოთხეს ძმა. შეიძლება მართლა გადამოწმებული ყავს და დონია, მე რა ვიცი. მადლობა. ერთიანი გავარდნილია, ორიანს უსმენთ. ჩუმა თუ არ ეხა ისეთ თემა არის სათქმელად რომ ანუ ჩუმა ანუ როცა ჩემი ლაპარაკის დრო არა ჩუმა თუ იქნება, აბა რა იქნება, ხო? მე კიდე რეალურად მე იმის გამო რომ არავინ დეტექტივად არ გახსნილა ჯერა Game 4-ის დეტექტივობის. არავინ არ გახსნილა. ფაქტი არის კიდევ ერთი რა, რომ 2 კილი განხორციელდა ზნაჩით რა, ანუ დეტექტივი რა იყო, ისა მაფიოზი ერთი ცოცხალი არის და ასევე მკვლელი.
ეხლა მე წინაზე ვთქვი რომ ხუთიანი მეპატიოსნება მეთქი, მაგრამ რეალურად იქიდან გამომდინარე, რასაც ლაპარაკობს და როგორც ლაპარაკობს და როგორც მიხავს თამაში, ну, შეიძლება ახალი მოთამაში არის და შეიძლება დეტექტივი იყოს და просто ეშინია რომ და თქواس რომ დეტექტივი ვარო, არ ვიცი, ჩორტიოზნაეთ, ხო? მაგრამ რეალურად ეხლა ეს, ანუ ხუთიანი მეხუთე ნომერი არის ჩემთვის ესა რა ქვია, სოლო მოთამაშე რა და ანუ ძალიან სტრანად თამაშობს რა. იქიდან გამდინარე რომ მე გეიმფორიას ყვითელის დეტექტივებს ამჯერა, შესაბამისად ველოდები რომ შემდეგ ღამეს გადაამოწმებს და რაღაცა ინფორმაციას წესურად მოგვაწოდებს. მეტი რაღა ხმა ურიგინდა ჩემგან და ლაღარ ლაპარაკი არ ვიცი. ეხა ხმას, ანუ ეხა უნდა მისცეთ ხმა 11-ს. მე ხმა ჩემთვის ეხლა არის ხუთიანი ყველაზე საეჯო აქ. მადლობა. 11-ის თავის გამართლება არის, უსმენთ. აუ, 4-იანის ხმაცა. მე მეოთხე მოილაპარაკოს. ხო, ანუ რეალურად ეხა მეგობრებო, მე მადლობა რომ ეხლა მენდეთ და კარგი იქნებოდა თავიდან რომ გემდოთ ჩემთვის და სხვანაირად წავდოთ თამაში. რა თქმა უნდა, მე 5-იან მე პატო გადავაბოწმე, რომ ეთქვა, ანუ თუ მაფიოზი იყო, ეგრევე ვიტყოდა, თუ პატიოსანი იყო, მასთან ერთად ვითამაშებდი თელი თამაში და მაგასაც ვაკეთე. პატო შენთან ერთად ვთამაშობ თელი თამაში. მიუხედავთ იმისა, რომ რა თქმა უნდა 100% არ გენდობი და არც უნდა გენდო. ხუასი არც უნდა გხუდეს მაგის ის რომ გენდო. აა თემო ჩემთვის თავიდანვე რატომღაც არის პატიოსანი მოთამაშე. ასევე რატი? ანუ და შე ეხა მე სხვა გზა არ მჩება რომ ხუთიანში ჩავდო ჩემი ხელი, იმიტომ რომ მე დამასახელა, ანუ ჩემზე აწია ხელი და მთელი თამაშის განმავლობაში ესეთ ინფორმაცია არ მოუწია, რაზეც შეიძლებოდა რომ ყველას გვემსჯელა. ყველა მე ვთქვით ეხლა რა. ამიტომ მოდი ეხლა რეალურად ლოგიკურად ეგარო რომ ხუთიანი უნდა გავუშვა თამაშიდან, მე მგონი არც ექნება მას რამაც დაკავშირებით პრეტენზია და შემდეგ უკვე მაფიის ღამეს გამოჩდება ვინ გავარდება, რა გავარდება და მოკლედ რა, ანუ დარჩება სამი ადამიანი და უკვე დაიკაზე გამოიცნობენ რა. მადლობა. მადლობა. დასახელებულები არიან 11, 2 და 5-იანი. 11-ს უსმენთ? ბიჭო, რავი, მე ლოგიკურად ჩამოგიყალიბეთ ეხლა, არ დავიწყებ რომ აი მე არ გამაგდოთ რაღაცეები რა. და ლოგიკურად გიყალიბებთ რომ ანუ მეხუთე რატო შემეეჭო და რატო დავასახელე? იმიტომ რომ გადავამოწმე 4-იანიო და ანუ შევამოწმეო და მჯერაო რა, ეხაო მისი დეტექტივობისო და წინა რაუნდში მარტო მაგანაიწია ხელი მაგ მეოთხეზე რა. მეოთხეს გარდა რადგან არ იხსნება დეტექტივი არავინ, ესე იგი დეტექტივი არის მეოთხე და საიდან ის დანამდვილები და რატო იძახე შევამოწმეო მეოთხეო და დეტექტივებს ჯერაო მისი ეტო. მადლობა. ორიანს უსმენთ თავის გამართლება? ვის უსმენ? ორიანს. აა მე დასახელებული ვარ დაჟე. ოკეი. კარგი, ანუ რავი, რა უნდა ვთქვა? მე პატიოსანი მოქალაქე ვარ. ჩოვლებრივად, ანუ მოყვებით ქალაქს 4-იანის დეტექტივობის მჯერა, იმიტომ რომ არავინ არ იხსნება. 5-იანზე ვამბობ, რომ ანუ ერთხელ თქვი რომ მე პატიოსნება მეთქი, მაგრამ იმის მერე დავიწყე ამის პატიოსნობაზე დაკვირვება და ვაკვირდები და ძალიან სოლო მოთამაშე არის. აა ხო და ანუ 5 მოთამაშე ვარ დარჩენილი. 2 შავი, ასე ვთქვათ, ანუ შავი რა, ერთი მკვლელი და ერთი მაფიოზი ფაქტია რომ ცოცხალი არის მინიმუმ. ხო და რა ვიცი, მე ეს ამაქვს სათქმელი, ანუ მეტი არაფერი რა, ჩემთვის ეხლა 5-იანი ყველაზე ისე. 5-იანს უსმენთ? პატიოსანი ვარ. ნამდვილად საკმაოდ გამოცდილ მოთამაშეებთან მიწევს თამაში და გამიჭირდა საკმაოდ. პატიოსანი მოქალაქე ვარ და ხო რაღაც მომენტში გავიჭედე და დამიჭირეს სწორედ ამ არასწორ ლოგიკაზე, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ვინც დავასახელე, ის პიროვნება დონია რა, ასე ვთქვათ. მადლობა. ყველას მოგისმინეთ, ძვირფასო მეგობრებო. 11, 2 და 5. სამ თვლაზე ყველამ გამოიხედეთ და სამ თვლაზე ვინ ფიქრობთ რომ 11-მა უნდა დატოვოს თამაში? 1, 2, 3. 1 ხმა. ეხა არის 2 და შემდეგ არის 5. ვინ ფიქრობთ რომ 2-იანმა უნდა დატოვოს თამაში? 1, 2, 3. არც 1 ხმა და შესაბამისად ყველა ხმა გადავიდა 5-იანზე. აწიეთ ხელი 5-იანზე ვინ ფიქრობს? მადლობა. 5-იანის ბოლო სიტყვა. აა ბოლო სიტყვა იგივე რაც თქვი რა. საკმაოდ გამოუცდელი მოთამაშე ვარ და დამიჭირა, ფიქრობ რომ მინიმუმ ორი მაფიოზია დარჩენილი, ერთი პატო და რაღაცა 8 ნომრისკენ მიმიწევს უკვე გული. მადლობა. გადაიხაზეთ თუ შეგიძლიათ. დავიძინოთ. როგორ მიყვარს ხამე? მითუმეტეს მაფიაში. ყველას ძინავს მეგობრებო. მაგრამ
არწინავთ მათ მაფიოზებს. მაფიოზები ღვიძებენ და ირჩევენ საერთო მსხვერპლს. მიღებულია. იღვიძებს დონი და ეძებს დეტექტივს. მადლობა. მოხოდეთ ლაიქები მეგობრებო. იღვიძებს დეტექტივი და ამოწმებს მაფიოზებს. მიღებულია. იღვიძებს სერიული მკვლელი მიღებულია. იღვიძებს ექიმი მიღებულია. გათენდა. მოკლულია ნომერი 4. ო იასნა, ხა მე უნდა მოვტარიყავი ლოგიკურია. კაროჩი მეგობრებო, ეხა გადავომოწმე რატი და რატო გადავომოწმე რატი? იმიტომ რომ ბაჩომ ჩემთვის მაფიოზმა დაგვიტოვა რატიზე ჩორთული სიტყვა და მაინც თავი დაუძღვი იმისათვის რომ მეთქი რატი ხომ არ არის შემთხვევით მაფიოზი, მაგრამ მაფიოზი არ არის შესაბამისად, ანუ ან დონია, ან პატიოსა. როგორი სიტყვა? კაროჩი ან მაფიოზი, ან დონი თქოდა რა. და ნუ მაგლემაც ჩორთული. ჩორთული სიტყვა დატოვა, ჩორთული. ბაჩო, ნუ ჩორთავო პაკიდან. ხო და ესე იგი, ეხლა უკვე რა ხდება? გადამოწმებული მიყავს ორი ადამიანი, ანუ ორცოცხლებიდან, პატო და რიან. არიან ორივე პატიოსნები მოქალაქეები. ანუ ეხლა უკვე თქვენ უნდა ითამაშოთ სწორად, რომ კარგად ილაპარაკეთ სამივემ და თქვენ თქვენი სიმართლე დაამტკიცეთ. იმედი მაქვს რომ პატიოსნები მოვიდეთ. მადლობა მეგობრებო. საერთო წუთი არის. რომელი მასახელებთ მე ეგრევე მითხარით პიდაპი? შეიძლება რა გაიხედოთ, მოიცავეთ. ამოიღეთ ხმა ეხა, რომელი მასახელებთ მე? აი ერთი წუთი არის საერთო? ხო, ხო, საერთო წუთია, მაინტერესებს. ბიჭო, აი თემო რა შევი, ჩემი კაი. არაფერსაც არ შევი, ჩაოლებრია. ანუ ვერაფერს ვერ შევი, პატიოსანი მოქალაქე ვარ, მეტი არაფერი რა. ეხა გეიმფორიამ რო თქვა რომ გადამოწმებული მყავსო და ესა და ესაო ხო? ანუ გადამოწმებული ყავს, მაგრამ ჩვენ რა ვიცით რომ მაგალითად დონი არ არის აქ ინო რომელი? მეც მაგას ფიქრობ რომ რო მაგრამ ეგრე მეც გადავამოწა მაშინ. მაშინ ეგრე ეგეთი რაღაცა შეგიძლიათ ჩემზე. რატი დონი ხარ? არა ცბაო. გეიმფორია გეხვეწები გადაიხდეთ. მაშინ დავაგდოთ მეორე. შენ? და შენ არა მარტო მე გამაგდეთ. მე გამაგდეთ, მაგრამ შენ პატო რა იცი შენ არა. მეც ვერ გევიგი ახლა ერთი. ერთი წამი. ეხლა ნახე. მე მაინტერესებს მეთქი, მე გეუბნები პირდაპირ რომელი გამასახელებთ მე მეთქი გეუბნები. ახ კანდიდატურა სამივე ყველა მეთვანით უნდა. ეხლა როგორი თემა არის, იცი? ქალაქიდან, ქალაქში ძალიან ცოტანი ვართ დარჩენილი და რეალურად არის სამი ადამიანი ვართ. სამიდან ისთვის დავიწყოთ ყველა კარც აბსოლუტურად. სამიდან ორი ლოგიკურად პატიოსანი. ხო. ეგრე არის სერიული? სერიული რო ყოფილიყო, სერიული მოკლავდა ერთს და სულ მოგებული იქნებოდა ერთი ერთზე დარჩებოდა. სერიულს აქამდე შეეძლო. ეხა ნახე, ეხა როგორი თემა არის შეხედე რა, ანუ მოკლედ თემა უნდა გადაწყვიტოს ან ჩემ შორის, ან პატო შორის. რაღაც ესეთი თემა არის. იცი რატო? იმიტომ რომ გეიმფორეს გადამოწმებული ყავს და რომელიღაცა ალბათ დონი ვართ. ეგეთი თემა არის. მაგრამ რომელი ვართ? ეგ უნდა გადაწყვიტოს თემომ რა, თემომ. შე რა მაინტერესებს, იცი რატო დაასახელეთ ახლა თემურ ვარაცე? რო ელაპარაკა? კიდეც აღნიშნეთ, რომ კი, აღნიშნე კიდეც რომ ესაუბრა და რამე ეთქვა და თემო ძალიან მეპატიოსნება, ეხლა და არ ვიცი, გაგავაკეთო და მოდი პატო მე შენ გასახელო. ჯერ არ არის ლაპარაკის დრო. ანუ ბიჭო, იმისი რომ უბრალოდ გეიმფორიამ გადაგამოწვა და შეიძლება ის იყავი რა. საერთო მსჯელობის დრო ამოიწურა და 11-ს უსმენთ ერთი წუთი ეძლევა. მხოლოდ ერთი. კაროჩე, ესე იგი, მერვე მასახელებს მე. გადამოწმებულია პატიოსნება. მე აქამდე მოვდივარ როგორც გადამოწმებული პატიოსნად მეორე რაუნდიდან. მე თუ თქვენ კარგად გახსოვთ, თემური თუ გახსოვთ და რატი შენც, ა? კარგად დაუკვირდი ეხლა. მეორე რაუნდიდან პატიოსნად მოვდივარ ჩვეულები, ა? თემური მოიყვანა თავი აქამდე ვაფშე ისე რომ წეღან ქალაქს მოყვებითო იძახის. მამინტ, რატი დააკვირდი მაგასაც? ქალაქს მოკვებითო წეღანო იძახის და მე ხუთეზე ჩვეულებრივად ტიტოქში ბაზარი არა ლოგიკური იყო მე ხუთეს გაგდებაც
და მეხუთეზე წაიწია ხელი. შენ გადამოწმდი ეხა პატიოსნად ბოლო რაუნდში. ეხა თემური შენ შეგიძლია ამას დააკვირდე რა. არცა გამორიცხული 100-დან 40%, 30% რო ეს დონე იყოს მე რა. ორჩენზე. ეს თუ მე მასახელებს, მე ვასახელებ მეორეს მაშინ, ა? ეგეც როგორი თემაა ფოდიში. და მე გადავწყვიტოთ გამართლების დროს ვინ როგორ აიმართლებს ახლა. კი, მიდიაში. მარა მე ჩვეულებრივად უნდა დავეტნოთ თქვენ ორიდან ერთ-ერთს. რატო თქვენ ორი მიწევიწურა? აა უბრალოდ ერთს დავაკეთოთ რომ მოგი თემურის. აქ აუცილებელია რომ ყველამ ყველა დაასახელოთ. რა თქმა უნდა. მე უნდა დავეტნოთ თქვენ ორიდან ერთ-ერთს. ამოიწურა თქვენი დრო. ორიანს უსმენთ? ანუ რეალურად ეხა ესეთ თემა არის რომ ანუ ნდობაც და რამეც აღარ არის რა. აქ მე ჩემთვის ყველაზე საეჭვო არის ის რომ პატო სანამ რამე დაიწყებოდა ანუ გათენების მერე ხო გამოვიდა და ჰა აბა ვინმა სახელებთო რა. ანუ ეგ თემა არის ჩემთვის და ანუ იცი როგორი თემა არის ამ ზუსტად კონკრეტულად ამ სიტუაციაში ის რომ ანუ ყველა რო ჩამოვიდეთ კარტებს ვინ ვასახელ ვინ ვის ასახელებს და რაღაცა მე ძალიან დიდი შანსი არის იმისა რომ იმ ერთმა დარჩენილმა მოთამაშემ რომელიც დეტექტივის მიერ არის ასე თუ ისე გადამოწმებული დაალაგოს ყველაფერი ანუ დეტექტივმა კი გადამოწმა შენს და რატიც მაგრამ ჩორტილოზნაეთ ისა რა ქვია ვინ არის თქვენგან ესა დონი ხო და ასევე ისა რაღაცა უნდა მეთქვა და ჩამდამავიწყდა ახლა გამომერთე რა კანდიდატურა ჩემი არის პატო. მადლობა. კაი ხო, ანუ რეალურად მე თემურა დავასახელე რა. აუ არ ვიცი, ეხა შეიძლება ჩატში ისეთებს რაღაცებს იწერებიან. რატი ეს რაკენი, ის რაკენი და რაღაცა და მაგრამ ჩვენ ლოგიკას მივყავით, მეგობრებო, არ გავფიცხოთ. ანუ როგორ თემა იცი, Game Foria-ზე თავიდან ეჭირო მქონდა და რაღაცა, მე რო ეს მან ჩავერთოთ ბოდიში რა. ანუ ზოგადად მესამე თვალისთვის ძალიან მარტივია რომ რაღაც განსაჯოს და აქ რო არაზის, მოდით ძმაო ჩაერთეთ გათამაშებაში და დაჯექით აქ და მე როგორ ვითამაშებ თუ ნახავთ. დარწმუნებული ვარ რომ მაგრაც ვითამაშებთ, მაგრამ როგორი რთული არის ესე ყურება და აქ თამაში, მე მგონი ნახავთ. ცოტახანში ყოველას შეგეძლებათ ამის გაკეთება. ბოდიში რატი? ხო რა, ანუ მაგის თქმა მინდოდა უბრალოდ რომ ანუ ხალხისთვის მიმემართა რა. დანარჩენი ხა თამაშს რაც შეეხება რა, ანუ ორიანი ა ჩემთვის დღეს ისეთი ანუ სწორად მოლაპარაკედა ეს არის ანუ არ მგონია რა ანუ კი შეიძლება ძველი მეებს არ უნდა ვიხსენებდე და ერთი შენიშვნა შეიძლება მომცე მაგრამ სამი უნდა მომცე რომ გამაგდო ამიტომ შეიძლება მომცე ეგ შენიშვნა მაგრამ ესეთი ანუ მართალი არასდროს არ მგონია ხოლმე ანუ დღეს აუ შეიძლება არ სწორად საუბრობ და ანუ უბრალოდ ნდობა მოიპოვა ეგაც შეიძლება შესაძლებელი მაგრამ მე ამ ხო არხის გამოწერა არ დაგავ ამ შემთხვევაში უბრალოდ ანუ ანუ პატოს იქიდან გამომდინარე დავასახელებ კიდე რომ ანუ ჩემზე წინაზე რომ დამასახელა მე რა ანუ ლაშას რო უთხარო და ანუ მე ვასახელებდიო რა ანუ ჩემი აზრით უარგუმენტო იყო ეს დასახელება რა და ახსენე კიდეც ეგ ყველაფერი რა და ხოდი რავი მე პატოზე ავწევ რა კაროჩი რა ანუ ამ შო ამათ შორიდან მე უფრო ამ მომენტში თემოს ვენდი არ ვიცი ესე წვიდა მე ყველა ვარიანტში გილოცავ იმიტომ რომ რიანი არ არის დასახელებული ხო, მარა ყველა შეიძლება ყველაზე ცუდი მოთამაშე აღმოჩნდი. დასახელებული არ ვარ. მაფიოზობანაში არ არსებობს ცუდი მოთამაშე. ხო. და წამყვანი რო ტროლაობდეს? თავის გამართლების უფლება ხომ აქვს? კი, რა თქმა უნდა. 11-ს უსმენთ. ტროლავთქვი. არა, არა, 11-ს არა, ჯერ 2-ანს უსმენთ. თავის გამართლების. ერთადერთი იმას გავაკეთებ კომენტარს რომ პატომ თქვა რომ მე აი ესე მოვდივარო ისაო და ამან თავის თავი მოიტანავ ზუსტადაც ჩემი სიმართლეთ მე ჩემი თავი მოვიტანე აქამდე და ანუ სხვა რასელოდები ჩემგან არ ვიცი მე თქვი რომ ვარ პატიოსანი არ მომწონს პატოს საქციელი იმიტომ რომ ძალიან ადრე გამოდის და ძალიან ადრე აკეთებს იმებს ისეთ რაღაცებს რომ ცდილობს რომ წამოიყვანოს რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მოაგროვოს რომ მერე ამ სამში იმიტომ რომ ამ სიტუაციიდან სხვანაირად არ გამოდის რომ მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია მოაგროვოს და მერე იქიდან იმოქმედოს რა და ესეთ თემა არის რა აქ ჩემი აზრით ყველამ თავთავისი კარტი კარგად უნდა შეინახოს და თავთავისი სიმართლე რა მადლობა მე პატიოსანი ვარ 11-ს უსმენთ ეს დარვიანი ეხა უყურე
როგორი 1% გაქვს, ბრატ, კაროჩე რომ რაღაცნაირად გადაწყვიტო სწორად, უყურე ახლა. რატო ფიქრობ, რომ პატიოსანი გადამოწმებული სიტყვაზე დონი ვარ, ბიჭო, და რატო არ ფიქრობ იმას, რომ ორიანი პროსტა არ გადამოწმებულა ვაფშე, ბრატ. ვაფშე გადამოწმდა, არ გადამოწმებულა ორიანი და რატო არ ფიქრობ იმას, რომ მაფიოზი. აი ესე უბრალო. ხელს შეიძლება ბაზარი არა, არა პრობლემა, წავაგოთ არა. კი. წავაგოთ ხელს ბოხუი. მადლობა. რამეა გარემ დაიფიცე, იქნებ გაგაგდონ კიდევაც. არაფერს არ ვიფიცე, მე სადა ინახე ხა ფიცი შენ. ხო. მეც გეფიცები. დარი ვარ ვეღარ მოკლავთ. მირველას გულები. ძალიან ნერვიულობ მეორე. ო ძალიან დაიძაბა რა. ეხლა და გადახარ როგორ ამბობ. ეხლა პირველი დასახელებული არის ორიანი და შემდეგ 11. სამ თულაზე ვინ ფიქრობთ რომ ორიანმა უნდა დატოვოს თამაში? 1 2 3 1 ხმა. და ვინ ფიქრობს რომ 11-მა უნდა დატოვოს თამაში? 1 2 3 ხელი აწიეთ. 11 ხმით დატოვა 11-მა თამაში. ბოლო სიტყვა გითხარით. აუ თემოვით. თემო, ეხა თემო იცოდე. აუ რატი შენ ნახე ჩაბები. დედას ფიცა ვარ პატიოსანი. აუ, ბოდიში. და დამუტე. აუ, კაი რა. ანუ სიტყვის მასალა რა, ბლად რა. კაი, 11 წუთორა ადას მე. ნახება კიო, ვიცი. ბილიში ჩამოვარ მე. მოიგო რატი? ჩამო. 11-ს უსმენთ. ბოლო სიტყვა. მე გამოვჭრიან კისერს ახლა მერვე და ნახავ. მე ვიყავ პატიოსანი მოხალხე პროსტა. ვეცე წეგანა ვткиცევდი კილერი არ არისო და. მე რა ნაგანით გაგიხრიტავენ შულს რა პრობლემაა. აა მაშინ. მადლობა. რუიანი იყო მაფიოზი და მოიგო. ხადაო, რა? არა ბიჭო, 11 იყო ფიოზი ბოლო. ჩამოწმე. ბატო, ბატო რიანი უნდა გეკნო, ბატო. არა. 4 რიანი შენი ძმა კაცი იყო. არა, არა, ეხა ნუ ამბობთ ეს უნდა გაგეკნო ეს. არა, არა, ბატო. გიო, რატო არ გაიგდო? არა, ერთი წაბი რა დეტექტივი. ერთი წაბი რა დეტექტივად რომ ანუ დეტექტივი როგორ უნდა დაეტოვებინა თამაში ამიხსნით არ შეიძლება. ბიჭო, გადამოწმები ხავდა და იმიტო. მერე რა არ შეიძლებოდა მაგის დატოვება. დეტექტივს ისე ჯეროდა ორიანის არ გადაამოწმებდა ბიჭო, რვიანის გადაამოწმებდა და მაგიტო არ მოკარი. აი მეც ხალი გამეთავლა მის. არა, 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 უყურე ვერ გაუჩნდებოდი 50. ერთი წამი რა, ბაჩო, რატო არ დაიბრალე დეტექტივობა? მე ვერ დავიბრალებდი, მე რომ მომწერა. რას ვერ დავიბრალე? გიოს უნდა დაიბრალე პირველივეზე, ვერ დავიბრალე. რას ლაპარაკო? ბიჭო, იმენა გამზადებული. არა, ეგ ხა ბაზარი. კაი, ეხა მაგას არ არის მნიშვნელობა. მოდით, ბიჭო, ჩემო, დეტექტივი რო იცნება ყოველთვის უჯერებთ ხალხო, მე რამდენი თუ. ერთი წამი. ბიჭო, ჩუმაც. ჩემი MVP. MVP თუ შეიძლება რა? გიო, ძალიან საინტერესო თამაში იყო. და გისმენთ, რას ფიქრობ, ვინ არის შენი MVP და ასახელე? MVP არის არა, პატოა ყველა პოინტში ერთადერთი. ბოლომდე სწორად გავედით, ერთადერთი, აი პატოს ადგილას. ხო, რა, თვითონ დობის ფაქტორიდან და რაღაცა სოლიდარობა სიმდენად უცხადებდა, რომ მე 4-იანის მაგირად ორიანს თემოს გავუშვებდი და მე მაინც ასწორზე იყო ყველაფერი და უკვე რატის ნაიტივზე მას ვიზავდი რა, აბა გარისკავს რატი თუ არ გარისკავს რა, იმიტომ რომ უფრო დიდი ალბათობა იყო, ესე მგონია. დალშე მაინც ყველაზე დერსკად პატო მითამაშა ესე რა. მერე შენ მაინც მითხარი ვინ-ვინ იყო რა, თორე გიო არ ამბობ. ელაშვილი მოაშორეს 1-იანი, 10-იანი და 11 იყო მაფიოზები, 4-იანი იყო დეტექტივი, 9-იანი იყო სერიოზული და 7-იანი იყო 7-იანი იყო ექიმი. ორიას ისმენს. პირველი შე რატო არ დაბიჯერე პირველი ვერ აუჩი. უყურე მე რო ჩემს აგირანს რო გახსენი იყო გიო ვაფშე თემა იქნებოდა. ხო, ეგ მერე მივხვდი მაგას ბაზარზე. მე მე რო გახსნილიყავი, ეგ ჩეულებრივი თემა, ადრეც ეგრე აკეთებდე და დამწვარი თემა რა. აი შე რო გახსნილიყავი. ბაჩო, შენამდეც მოვალთ ერთი წამი. შენამდე მოვალთ. ხი კაცი თამაშობდა ისა შუა 4-ეული, რომელსაც სიტყვაზე ჩემი თამაში არ ქონდა ნანახი, ხო ხტები?
შესაბამისად უფრო მარტივად იღებდნენ გადაწყვეტილებებს რა ეს რაღაცა კვერცხი ტაქტიკა რომელიც აღებული მაქვს თქვენ თვალში უკვე გამჯდარი გაქვთ რა და ამათ არა შესაბამისად ამათვის უფრო ისეთი იყო რა მარტივად საყიდელი იყო რომ რაღაცა ნიტო არ ამიტომაც სწორი ხარ პოსტა გვიან დავწირო ჩემ თავზე ვერ ამეღო მე ვითომ ცადე უკვე არავინ აღარ მენდობოდა რომ მე ვარ დეტექტივი თქო მე მივხვდი რომ არავინ არ მენდობა და პოსტა პატოზი იმდენად იმედიანად ვიყავი რომ ისე გავერთიანდა ყვითელი რომ მე ვთქვი მოგებული გვაქვს თქვენ იმენა წნარად ვიყავი ბაჩო ამან იმენა როგორ გამიწდა როგორ მადლობა არა არა მე პატოს ვეთახმები რომ 4-იანი უნდა გაიგდო იმიტომ რომ ყველა ანუ ყველაზე პატიოსანი მოქალაქე იყო 4-იანი რა არა გამიშელობა მე აი ბაჩო, ყველა ჩვენ ჩვენი აზრით რა. ორიანს უსმენთ? ვინ არის შენი MVP? სანამ MVP-მდე მივარ ერთ რაღაცას ვიტყვი რა. მე ახალი მოთამაშეების გამოუცდელობა აღარ მჭირა. საერთოდ უკვე მე მგონი მაფიოზობანა და მაფია იმხელა პროექტი არის, რომ ყველა აქტიურად უყურებს და ვისაც სურვილი აქვს, აქტიურად ემება თამაში და ცდილობს რომ მაქსიმალურად შეისწავლოს. ჩემი აზრით დღეს 5-იანმა და 6-იანმა. თუ ისახენათ რა ამაყია შეხედე. ეგრეთ წოდებული ახალი მოთამაშის კვალობაზე ძალიან კარგად ითამაშეს, განსაკუთრებით 5-იანმა. Ну, ეხა იქ ცოტა გამართლების ფაქტორიც არის, იმიტომ რომ 6-იანს რეალურად არ გაუმართლა და რაღაცა. მაგრამ ნუ მაინც კარგად თამაშობენ. აქ დამამდინარ კიდევ ერთხელ ვამბობ, ახალი მოთამაშები რომ მოდიან, ხალხო ერიდეთ, იმიტომ რომ ესენი ეკრანებს მიღმა ზიან და მაგრად სწავლობენ თამაშს და ამოღამებენ, ვისაც სურვილი აქვს. დღევანდელი დღის მოთამაშე კიდე ჩემთვის MVP იქნება Game 4-ია. მადლობა. სამიანს უსმენთ? როგორ ხო შენ აქ ახლა დიდი ისვინი ძმაო პროსტა მინდოდა და გაქცინო მე ავტეხე რატო გაწესე სამწუხაროა რომ ესე დავტოვე თამაში როცა ყველაზე დიდი ის мотиваცია მქონდა ალბათ თამაშის და ყველაზე ну кай გიო რა მაინტერესებს ჩემზე ანუ სერიოზული ყოყმანი იყო გაგდებაზე პირველზე დიდი დრო დაშჭირდა და რატო რა მოხდა მე პროსტა ეძინება თქო ბავშვ და დაიძინოს თქო და გაგიშვი აშას გაიწება სტრიმს უყურე და ნახავ შენი MVP ვინაა მაინც აყურებელი გაქვს მაგა ხო ჩემი MVP იქნება თემო რავი მათლო არ მივცემ MVP-ს არც ერთ ვარიანტში, იმიტომ რომ ბოროტი ადამიანია. რა თემი ხო არის უკვე თემო? თემო არის და ვერ მისცემ. ო, მე ეს ოქრო სადაგა გძბაო, შემოიტყი. აა, ვინ არ არის MVP? ვის გინდა რომ მივცემ? ანუ კაი, მაშინ რა ვიცი. სტამყვას. მადლობა მიღებული. შეცხონა იყო ივენცე. შეცხონა იყო. რა კარგად მიიღო. მადლობა. მე თუ მიშვეს, ბიჭო, არა, სხვა მოთამაშე თქვი ვინმე რა. აა, ხუთი არა კარგად თამაში პირველ თამაშს ყოლობას. მადლობა. 4-იანს უსმენთ? აა, მოკლედ, მეგობრებო, პირველ რიგში ვიტყვი. არა, არ ვიტყვი და ჩემი ამბი, თუ მე ლაპარაკს არ დამასწრეს ჭიტურჯი, და ჩემი აზრი ხო შეიძლება გამოთქვა 2-2 არა, 30 წამ. ან ძალიან კაი თამაში იყო მართლა, ძალიან დაიძაბა ბოლოსკე სიტუაცია. ძალიან მომეწონა ის, რომ ანუ გამოცნობანა დაიწყო, მაგრამ როდესაც სამი კაცი ჩებით, მეგობრებო, მინდა ასეთად გირჩიოთ, რომ უნდა დასახედეთ ყველა. ანუ აი პატო სწორად მიდიოდა რა. თემა შენ უნდა გასახელებინა ყველა შემთხვევაში რუიანი და მე შეიკრებოდა წრედი რა და სამივე იბაზრებდით რა. ეგ მე ასწავლე სტრიმის გარეთ. მექანია ის. ხო, ნუ ზოგადად ხსნი რა. მაინც რომ მაინც ბოლო მომენტი იყო ჩემთვის ძალიან ისეთი ემოციური, რომ აი ძალიან შოქში ვიყავი მეტა ვინ არის მეთქი რა. მოკლედ ჩემი MVP მაინც კი არა და ჩემი MVP არის პატო, იმიტომ რომ მივხვდით იმისა, რომ რაღაც პონჩი ვეჭოდი რომ პატო იყო დონი. დიდი ალბათობით პატოს მე ვარ გავაგდე რატის გავუშვებდია. პატოსთან მაინც აი რომ გონოდა რომ მაინც მოაგებინებდი პატოს იმენა რა, იმიტომ რომ არის კარგი მოთამაშე. აი კარგი მოთამაშე იოსანი არის ჩემი როლი იმენა. ძალიან დიდი მადლობა. ხუთიანს უსმენ, როგორ მოგეწონა პირველ რიგში თამაში და კიდევ ვითამაშებ თუ არა ჩვენთან ერთად? აა, ვითამაშებ, ცოტა სტრესული იყო, უბრალოდ მართლა გამოუცდელი ვარ რა, რაღაცა ვფიქრობ რაღაცებს და ცოტა გვიან მოდის მაინც აზრები და გვიან ლაგდება ასე ვთქვათ რა. შეცდომები რასაც ვამბობ, ის ცოტა გვიან აღვიქვა მერე და მოთამაშე დავასახელებ პატოს მაინც, მაგრამ ბოლოში არ მომეწონა. აი იჩქარა და თითქოს თავისი თავი გაყიდა რა, დარწმუნებული ვარ შეეძლო კიდეც მოგება რა. მადლობა. 6-იანს უსმენთ?
პირველ რიგში ძალიან საინტერესო მაგარი თამაშია და დიდი მადლობა ჯიტუჯი შენ ამისთვის. მეც პატოს დავასახელებ რა, ანუ ძალიან კარგად ითამაშა რა ჩემი აზრით და პატო ჩემი MVP ასე ვთქვათ. მე მართლა ცუდად ვითამაშე, არ ვარ დაყოფილი ჩემი თავით და თავსაც დავიჯავში ამ თამაში და შაბათსაც აუცილებლად გიახლებით. ხო, დროიდან ყველაფერი გამომდინარე და დავაუმჯობესებ ასე ვთქვათ თამაშს. აუცილებლად. მეორე თამაში ყოველთვის უკეთესია ხოლმე. კი, უბრალოდ ძალიან ისე მეც აიგრევე ყველა, რატო ანუ მე თქვი ჩემი სიმართლე რომ დავინახე ესას თქვა გეიმფორიაში რაღაც სიკეთე და რაღაც ხოლმე. არ არის მაგის ბრალი. ხო, და პროსტა ახლებს ესეთ სიფრიფანა მეგრევე. რატო, ხო, აი ახლა სიფრიფანა. ყოფილი. მადლობა. უი, სიფრიფანა შენ. სიფრიფანა როგორ ხარ? ძალიან კაი თამაში იყო. და ჩემი MVP იქნება ის მოთამაშე, რომელიც მთელი თამაშის მანძილზე უფლად იყურებოდა. ცდილობდა. ესეთი მოთამაშე ორი იყო. მაგრამ იქნება ერთ-ერთი და ეს იქნება ყვითელი. არა, ღმერთო. ოთხიანი? ღმერთო. მადლობა. როიანს უსმენთ? ბექა, ნაუშნიკები გამოცვალე რა. ყვითელი ნაუშნიკები უყიდოთ, ხო? გამოცვალე. რატოც მა? გამოცვალე. ა ბაზარი არა. ანუ დეტექტივმა გაიგვიძოს, 9 ჯერ გაიმეორა ძმაო. ყველაფერი ინგრევე მიყვი. მართლა დამხალეს. გეიმფორია მართლა დავიღალეს. აღარ შეიძლება გადავამოწვე და დეტექტივია ოჯოჯი და ველოდი რომ დეტექტივი იქნებოდა. ეგ ბაზარი არა, რა უბედურება იყო. MVP-ად დავასახელებ პატოს. მიუხედავთ იმისა, რომ ბექამ კარგად ითამაშა, ანუ იმდენად მიენდო პატოს და იმდენად ანუ იმენა შეცდა რა ძალიან რა იმენა ძალიან მიენდო პატოს რომ ანუ მაგიტო ანუ ძალიან გაასწრო ჩემთვის MVP-ს ბრძოლაში პატო რა ანუ პატო სარვოლ და რა ვიცი ამ ორი თამაშია ძმაო იქ მადლობა ოი ცხრიანო როგორ მოგეწონა დღევანდელი თამაში ცხრიანო აი მოოსვა 7 ანს კისერში მე რა მაინტერესებს ციანო პატოსთან ერთად რო გამიმეორო ვინ იყო გუნჩი რა მაფიოზებში პედაბაჩო 10-იანი 11 და 1-იანი ძალიან მაგარი ხელი იყო აი მართლა აი ძალიან მაგარი ხელი იყო ახალმა მოთამაშეებმა მე მაგრად მესია მონა იმდენად კარგად და დაღლგებულად და სწორად ითამაშეს ამ თამაში გამოყოფს ალბათ ინფორიას ჩვენი დეტექტივი იყო მაგრამ უდაოდ თამაში საუკეთესო მოთამაშე გახდა 11 ნომერი პატო ძალიან სერიოზული მაფიოზი თამაშა მაგრამ პატო იმდენად დაასახელა რომ მე მინდა აღნიშნო და დავასახელო ჩემი MVP 1-იანი რა აი იყო და აი ყველაზე განსხვავებული მაფიოზი იყო და მაგას რო არ ელაპარაკო რომ სირიული მკვლელი ვარო შეიძლება ვაფშე არც გაიგო ამიტომ მოდი ჩემი MVP 1-იანს მაგრამ პატო საღო მაგრად ითამაშე ძალიან ბატო შენი MVP ვინ არის? ბატო უდაოდ კარგი იყო, მაგრამ რა თქმა უნდა ამ ხელში გეიმფორიას არ უნდა დაუკარგოთ ხო თამაში. აი ვერ დავაჯერე ამ ხალხს, მაო, რა უკნა. ამ თამაში თავარია ნდობის მოპოვება. ძალიან მნიშვნელოვანი რამეა ეგ, ცოტა. აღარ მე ნდობა ხალხი აღარ ვითამაშე. ძალიან საყვარელია. ბიჭო, რა მხელა არის? შვიდი თვით ხდება მამიკო. აუ გაგეზარდოს რა მაგარი. მადლობა. წარბუთხუზა. 11. ბიჭო, ლიგაში ბოლოს. ბოლოს ვიფიქრე რომ ჩემი წუწუნი მეთქი, კაროჩე რატის გაარწმუნებს მეთქი, მაგრამ მაიც იმენა ხოლმე. იმენა ხოლმე ხარა. ჩემ MVP-ს ვაძლევ თემურას. ბოლოს აჭრელდა მაინც, ბოლოს იმენა მომაწვა და იფიცე ბარემო. და ბოლოს თვითონ დაიფიცა. ბიჭო, ყოველთვის დაფიცება არა, ხანდახან პროსტა სიტყვის მასალა არის. მე როგორ გავიგო შენი სიტყვის მასალა თუ არა? მე არ დაუნჯდა რა და არ დამიწყა რა, აი დედას ფიცა ვარ აი ესე. აი გაგიმართლა რა თამაში იყო დასრულებული, თორე ნამდვილად გაგიკავდი და ამე გენაჩალე ბლანძინკა პატალაშე. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, სტრიმის დასრულებისთანავე შეიქმნება ვოუთი თქვენი, ანუ მოთამაშეების დასახელებული MVP-დან და უკვე თქვენ უნდა არჩიოთ ის ერთი ადამიანი, რომელიც შემდეგ უკვე ლაივ ივენტზე მაფიას ითამაშებს ცოცხლად და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და მომავალ შეხვედრამდე.
კარგად მეგობრებო, მაგარი, აი ძალიან მაგრად ვისიახავ რა. არხები გამოიწერეთ მეგობრებო. და ლაიქეთ და რა. ყვითელი, ყვითელი, ყვითელი გამოიწერეთ უეჭველი. ჩემი ვიდეო ნახეთ, ჩემი ვიდეო. ვიდეოები ნახეთ, სხვათაშორის დღეს ძალიან ბევრი ერთობლივი ვიდეო დაიდო და აუცილებლად ნახეთ ჯენგოს ვიდეოც, დაელოდეთ პატოს ვიდეოსაც.